მშვიდობისა ორშაბათია 6 მაისი. თბილისში გარეთ ტემპერატურა 11 გრადუსია. გიორგობის დღეს ვიწყებთ საქმიან კვირას და პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. გიორგი ქოგულია ეკონომიკის მინისტრობას არ ნანობს. გიორგი საკაძისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში ის ამბობს, რომ ქართული ოცნების მთავრობასთან ხედვების შეუთავსებლობა ჰქონდა. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი იმასაც ამბობს, რომ ქვეყნის განვითარების პრობლემები ბიუროკრატიას და კვალიფიციური კადრების ნაკლებობას უკავშირდება. ჯერ დაისვენებს, შემდეგ გადაწყვეტს, რას იზამს. ქოგულია მზად არის პარლამენტს 8 თვიანი მინისტრობისას გაწეული მუშაობის შედეგები პირადად გააცნოს და ერთგვარად ანგარიში ჩააბაროს. პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით, ფიზიკური პირების დაკრედიტებაზე დაწესებულმა რეგულაციებმა სესხები გარკვეულწილად გააიაფა. რაც შეეხება საბანკო რეგულაციებში შესაძლო ცვლილებებს, პრემიერი ამბობს, რომ ეკონომიკა ცოცხალი ორგანიზმია. საქართველოს პოსტის შეძენით საქართველოს ბანკი და TBC ბანკი არიან დაინტერესებულები. ეს BMG-სთან საუბარში სახელმწიფო კომპანიის დირექტორმა ლევან ჩიკვაიძემ დაადასტურა ეროვნულ ბანკში ყოფნისას. პულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში გამოვლენილი დარღვევებისათვის 2018 წელს ეროვნულმა ბანკმა 6 კომერციული ბანკი დააჯარიმა. დაჯარიმებული კომერციული ბანკების სახელები უცნობია, თუმცა ის რაც ვიცით არის ის, რომ სანქციებმა ჯამურად 596,000 ლარი შეადგინა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელი ლევან ახვლედიანი ამბობს, რომ მოლაპარაკებებში, რომელიც ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით მიმდინარეობს, საქართველოს მთავრობა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებსა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს შორის ყველას მოუწევს კომპრომისზე წასვლა. მთავრობა კი ადასტურებს, რომ წერილობით წარმოადგენს მათ პოზიციას ინვესტორებთან განსახილველ 8 პუნქტთან დაკავშირებით სავარაუდო თარიღის შეხვედრის 13 მაისის კვირა იქნება და ამ შეხვედრის დაგეგმარება მიმდინარეობს. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელი Forbes კვირაში გიორგი საკაძესთან ამბობს, რომ ჯერ კიდევ შესაძლოა პორტმა პირველი გემი 2021 წლის დასაწყისში მიიღოს, როგორც ეს თავდაპირველად იყო დაანონსებული. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით, ეგრეთ წოდებული მესტიის საპრეზიდენტო რეზიდენცია საპრივატიზაციოდ მზად არის, თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია არსად არაა განთავსებული. კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისი აპრილის საანგარიშო სტატისტიკას აქვეყნებს, რომელშიც მითითებულია, რომ მხოლოდ გასულ თვეში დედაქალაქში ყაზტრანსგაზ თბილისის სპეციალისტებმა 7281 ღია კამერიანი აკრძალული მკვლელი, წყალგამაცხელებელი და გაზგამათბობელი ჩახსნეს. ანაკლიაში ინდური ინვესტიციით 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო აშენდა. ქუთაისში კი კვადრატი ახალ სასტუმროს რამადა ენკორს 2020 წლისათვის გახსნის. დილა მშვიდობისა, საქმიან კვირას ვიწყებთ ორშაბათიდან და იმედია კარგი უქმეები იყო ყველასთვის. როგორც ჩანს, რამდენიმე ათეულისათვის შაბათი დღე მაინც განსაკუთრებული იყო. ხინი და დროს ტარება მამაკოდის ტერიტორიაზე 2 დღის წინ კარგად იყო გახურებული ბუნებრივი პირობების გამო და ადიდებული მდინარის ფონზე მაშველების მობილიზება რომ გახდა საჭირო. საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ნაბიჯ-ნაბიჯ გაშუქებული სამაშველო ოპერაციის დეტალები აზარტული სანახავი აღმოჩნდა. შაბათს საღამოსკენ მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მამაკოდის ტერიტორიაზე სამაშველო ღონისძიება საღამოსკენ დაიწყო. მდინარის ადიდების გამო რამდენიმე ადამიანი მეორე ნაპირზე იყო ჩარჩენილი. მათი ნაწილი 25-მდე მაშველმა სამშვიდობოს მალევე გამოიყვანა და აია გაიღვიძა ქართულმა ხინის მოყვარულმა ბუნებამ, რამდენიმე ადამიანმა მაშველებს დახმარებაზე უარი უთხრა. кейფის შეწყვეტა არ სურდა, რადგან საკმარისი არგუმენტი არ იყო, ვითომ რომ ეს პოზიცია ბოლომდე შეენარჩუნებინათ. მოკლედ, მოლაპარაკება იმდენ ხანს გაგრძელდა, ვიდრე მაშველებმა მეორე სამაშველო ოპერაციაც იქვე არ დაასრულეს და კიდევ რამდენიმე ადამიანი ადიდებული მდინარის ბობოქარ განწყობას ხელიდან არ გამოსტაცეს. და ფიქრობთ, ალბათ ახლა რომ ეს მოლაპარაკება წარმატებებით იყო დასრულებული. არაფერიც. თუ შემდეგი ხინის სუფრა და დროს ტარება შეიძლება იყოს, მაშინ კი როგორ არა წარმატებით დასრულდა, მაგრამ შაბათი საღამოს ამბავი სულ სხვაგვარი იყო. საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლები მონიტორინგის მიზნით მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე იმყოფებოდნენ და ამის მიზეზი ის გახდა, რომ მოქალაქეების უსაფრთხოება დაცული უნდა ყოფილიყო. ხინი და ბედნიერება მოგიშალოთ ღმერთმა, მაგრამ ასეც არ შეიძლება ალბათ. ან მაშველებს რას ერჩევდნენ ეს ადამიანები ძალიან საინტერესოა, რომელთაც მადლობა უნდა უთხრათ გაწეული სამუშაო
გაწეული სამუშაოსათვის და ისიც გაურკვეველია, რას ერჩოდნენ ის ადამიანები საკუთარ თავს, რომლებმაც სიცოცხლე ჩაიგდეს საფრთხეში იმის გამო, რომ ადიდებული მდინარიდან გადმოსვლა არ მოისურვეს. მოკეთ, მხოლოდ ხინის ამბებს გისურვებთ და კარგ ამბებს, მაგრამ რა ვიცი, მგონია რომ უსაფრთხოებაც მნიშვნელოვანია. მთავარია მიზეზებიც გულწრფელი და ბევრი იყოს ხინის. ორ შეფათია და ჩვენ შევეცდებით, რომ საქმიანი, მაგრამ კარგი განწყობით დავიწყოთ კვირა, იქნებ შედეგიანობა მიმდინარე კვირაში გაუმჯობესდეს კიდეც. აგერ აპრილის თვეში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 4,2%-ით არის გაზრდილი და ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ განახლებულ სტატისტიკაში აჩვენა, რომ 2019 წლის მეოთხე თვეს 647,770 საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტი შედგა საქართველოში, რაც თუ გასული წლის იმავე პერიოდს შევადარებთ, გამოდის, რომ ზრდა იყო 4,6%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 347,519 შეადგინა, რაც 14,018-ით მეტია, ვიდრე 2018 წლის აპრილის მაჩვენებელი და როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია აღნიშნავს, პოზიტიური ტენდენცია განსაკუთრებით გამოსაყოფია, რომ ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდან ნარჩუნდება, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორების ზრდის კუთხით აპრილში გამორჩეული იყო ავსტრია 50,8%-იანი ზრდით, იტალია, ესპანეთი, საფრანგეთი, გერმანია, ჩეხეთი და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ზრდა იყო დაფიქსირებული მაგათად უზბეკეთიდანაც, საიდანაც ტურისტების რაოდენობა 125,7%-ით მეტი შემოვიდა, ვიდრე გასულ წელს. ზრდა იყო ტაილანდიდანაც თითქმის 98%-იანი, ყაზახეთიდან 89%-მდე, თურქმენეთის შემთხვევაში ზრდა 52%-იანი დაფიქსირდა, ჩინეთიდან თითქმის 31% და არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან 26,3%. 2019 წლის იანვარი-აპრილის მონაცემებით ქვეყანაში სულ 2,265,318 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი არის დაფიქსირებული და ზრდა იყო 2,9%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 1,230,659 შეადგინა და ეს 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, გამოდის, რომ 4,8%-ით მეტია. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-მარტში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურებიდან საქართველოში $578 მილიონ შეადგენს, რაც 28 მილიონით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ტურიზმის სფეროში ზრდა კარგია. თუმცა აქაც გვაქვს სამუშაო და იმედია თანმიმდევრული პროცესებით შემოსავლებიც გაიზრდება, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ მხოლოდ ტურიზმი ვერაფერს იზამს. თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ღიად საუბარი არ სჭირდებოდა ამას, ალბათ მანამდე შეეძლო, მაგრამ ექსკლუზიურ ინტერვიუში საკმაოდ მოზომილი პასუხებისას გიორგი ისაგაძესთან გიორგი ქობულიამ თქვა, რომ შედარებით ვრცელი საუბრისას არსებობს გამოწვევები, ისაუბრა ხედვებზე, რომელიც მას აქვს ეკონომიკასთან დაკავშირებით და აღნიშნავს, რომ ქვეყნის განვითარების გზაზე შეიძლება ბევრი პრობლემა იყოს გადასაჭრელი და მათ შორის ჩამოთვალა ეს საკითხებიც. როგორ შეიძლება ეკონომიკური ზრდა გაორმაგდეს, მისივე სიტყვებით, ეს შესაძლებელია, მოусმინოთ გიორგი ქობულიას. მაგრამ ამასთან ერთად არის რამოდენიმე სხვა სისტემური იმისთვის, რომ ჩვენ მივახციოთ ეკონომიკური ზრდის პარამეტრებს, სადაც მე ვისაუბრე, რომ გავზარდოთ ორჯერ, რა თქმა უნდა, არის გადასალახი, როგორც ვილაპარაკეთ. თითო სექტორში სპეციფიური ბარიერები, მაგრამ როგორც თქვით, არის გადასალახი სისტემური ბარიერები. აი სისტემურ ბარიერებზე მე ვილაპარაკე, ერთ-ერთი იყო ეს არის გადაწყვეტილებების მიღების ხარისხი და გადაწყვეტილებების მიღების ტემპი, მაგრამ ამასთან ერთად არის რამოდენიმე სხვა სისტემური დამკვირვება. ეს ეხება, თქო, ინვესტორებთან მუშაობის გააქტიურებას და გაძლიერებას. ერთ-ერთი ინიციატივა, რომელსაც ჩვენ ვამუშავებთ და რომელიც დაინერგოს, ეს არის მაგალითად ინვესტორებთან ერთი ფანჯრის პრინციპის შექმნა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ ეს რომ გავაკეთოთ და ვეცადეთ, მაგრამ დღესდღეობით ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩემი მინისტრობის პერიოდში ეს პრობლემა გადაწყვეტილი არ იყო და ბევრი ინვესტორი, როგორც იტყვია ქართულ ენაზე, ძალიან წვალობდა. ეს რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი პრობლემა. იმიტომ რომ დღეს ჩვენ უნდა ალბათ პირდაპირ შევხედოთ სახეში სიმართლეს და თვალებში სიმართლეს, რომ ჩვენ საქართველოში არ აქვს ძალიან ბევრი საერთაშორისო და უცხოელი განსაკუთრებით ინვესტორებისთვის მიმზიდველი სექტორი. იმიტომ რომ ჩვენი ბაზარი შინაგანი არის საკმაოდ პატარა და მწირია. ჩვენ მთლიანობაში კვალიფიკაცია ჩვენი კადრების, როგორც არაერთხელ გვისაუბრია და რაც იყო ჩემი პროგრამის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, დაბალი არის ჩვენი კადრების კვალიფიკაცია, უნდა ავწიოთ და მესამე რაც არის მნიშვნელოვანი, რომ თუ
ბაზარი მცირეა და ინვესტორს უნდა შემოსულა რომ ექსპორტისთვის აწარმოოს საქონელი, ექსპორტზე გასატანად საჭირო არის ეფექტური ლოგისტიკური სისტემები და ეს ლოგისტიკური და სატრანსპორტო სისტემებიც დღესდღეობით არ არის ეფექტური საქართველოში. ამიტომ მცირე ბაზარი დაბალი ეფექტურობის ლოგისტიკური სისტემები, არამაღალი კვალიფიკაციის მუშაკებს ყველაფერი ისედაც ქმნის საკმაოდ დიდ სირთულეს იმასთან დაკავშირებით, რომ ინვესტორები შემოვიყვანოთ. ამას ჩვენ რომ მოვერიოთ და რაღაცნაირად რომ გავაბათილოთ, უნდა შევქმნათ ინვესტორთა მხარდაჭერის ძალიან მაღალ ეფექტური მექანიზმი. სადაც ინვესტორი რომ მოდის, იმას იმდენად უნდა მოვეფეროთ, იმდენად უნდა შევუწყოთ ხელი, რომ აი ის მინუსები გავაბათილოთ. ამიტომაც აი ეს ინვესტორთა მუშაობის სისტემის შექმნა, რომელიც გულისხმობს ერთი ფანჯრის პრინციპს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ინვესტორისთვის წყდება საკითხები სწრაფად და არა რომ ის ელოდება თვეების მანძილზე, რომ თქვა რაღაცა ნებართვა მიიღოს რაღაც უწყებაში. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია ჩვენი ეკონომიკის განვითარების. ამასთან ერთად მე ვიტყოდი მეორე ელემენტს, რომელიც აგრეთვე მნიშვნელოვანია. ჩვენ აუცილებლად უნდა შევეცადოთ, რომ იმ სექტორებში, სადაც გვაქვს შედარებითი უპირატესობა, რომ მოვიზიდოთ უცხოური მიზიდულობა ინვესტორები, იქ უნდა შევქმნათ ისეთი პირობები, ისეთი სტრატეგია იმ სექტორებში, რომ მოვიზიდოთ სახელიანი საერთაშორისო კომპანიები. წიაღისეულის თქვენი წიაღსვლები ამას ხარ ემსახურებოდა? აბსოლუტურად, აქ არის წიაღისეულზე ლაპარაკი, რომელშიც ჩვენ გვაქვს კარგი შეთავაზება ინვესტორებისთვის, რადგანაც გვაქვს მარაგები სპილენძის და ოქროსი, რაც საინტერესოა საერთაშორისო კომპანიებისთვის. ჩვენ გვაქვს მაგალითად ძალიან საინტერესო პროექტები ელექტროგენერაციაში, სადაც შეგვიძლია მოვიწვიოთ სახელიანი კომპანიები. და ინტერესი ცალსახაა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტები სახელმწიფო სექტორში ინფრასტრუქტურის შენებლობაში. აი ეს სექტორები ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ არა მხოლოდ შევასრულოთ ის სამუშაოები, რაც შესაძლებელი გვაქვს. ანუ არა მარტო ავაშენოთ ინფრასტრუქტურა, არა მარტო მოვიპოვოთ ის მარაგები, რაც გვაქვს, არამედ გამოვიყენოთ ეს იმისთვის, რომ შემოვიყვანოთ საერთაშორისო სახელიანი კომპანიები, რომლებიც შემდგომ ჩვენ ქვეყანას შეუქმნიან პოზიტიურ იმიჯს. არ ვიცი მოვესწრებით თუ არა იმას, რომ ოდესმე საქართველოსთან დაკავშირებით ვინმე მისეთი კალიბრის და წონისამ, როგორც ვორენ ბაფეტია თქვას, ის რაც მან ამაზონში ინვესტიციებთან დაკავშირებით სულ რამდენიმე დღის წინ თქვა. მე ნამდვილი იდიოტი ვარ, რომ ამ ინვესტიციაზე ვთქვი უარი თავის დროზე, ასე მოიხსენიებს საკუთარ თავს ბაფეტი და ამაზონში ინვესტირებაზე მზადყოფნას აცხადებს ამ გეგმაში ის არ არის მარტო. იქვე მისი ერთ-ერთი პარტნიორიც ან ტედ უოლში, ან ტოდ კოუმზი, ფოტოშორის ცალ-ცალკე ეს ორი ადამიანი ბაფეტის ბერქეი ჰეთუეიში თითოეულ $13 მილიარდ მართავს. ბაფეტმა დაწერა ისიც, რომ ყოველთვის იყო აღფრთოვანებული ბეზოსის უნარები და ბიზნესის მართვის სტილით და ახლა გადაწყვეტა, რომ უკვე თავადაც განახორციელოს ინვესტიციები ამ კომპანიაში. Forbes-ის სიის ლიდერებზე ბევრი საინტერესო ამბის მოყოლა შეიძლება ყოველ დილით ეთერში კარგი მოტივატორით შეიძლება ეს გახდეს და არც ჩვენებური გამოცემები ჩამორჩებიან პრინციპში ამ ამბავს. სიტყვაზე რომ არ მენდოთ, თავად შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ვიდრე შემდეგ ნომერს გაეცნო რომელსაც დაგიანოსებთ, სხვათა შორის Forbes Women-იდან არ შეიძლება არც იმ ამბის გამოტოვება, რომელიც სულ რაღაც გუშინ გავიგეთ. იაპონური street style-ის ნათლი მამასთან თანამშრომლობით ნათლი მამა დაინტერესდა Forbes Women-თან თანამშრომლობით. ამასთან დაკავშირებით ვებგვერდზე დაიწერა სიახლე თბილისში Mercedes-Benz Fashion Week-ის მიმდინარეობისას, რომლის ერთ-ერთი გამორჩეული პერსონა სწორედ იაპონელი დიზაინერი, მუსიკოსი და მსახიობი ჰიროში ფუჯივარა გახდა. გამოთქვა მან ინტერესი, რომ ითანამშრომლობს Forbes Women Georgiasთან. ჰიროში ფუჯივარას იაპონიის ქუჩი სტილის ნათლი მამად მოიხსენებენ. ის 1980-იანი წლების დასაწყისში თავისი მოდის ბრენდით არის უკვე წარმოდგენილი ბაზარზე, რომელიც უმთავრესად კონცენტრირებულია სწორედ ქუჩის სტილზე. ჰიროშის თანამშრომლობა ქონია ისეთ ბრენდებთან, როგორიც არის Nike და Levi's-ი. ის ექსკლუზიურად Forbes Women Georgiasთან საუბრისას ამბობს, რომ ქართულ მოდის ბრენდებზე და დიზაინერებზე ირაკლი რუსაძესთან თანამშრომლობის სურვილს გამოთქვამს. დანარჩენ დეტალებს აუცილებლად შემდეგ ნომერში წაიკითხავთ. ექსკლუზიური ინტერვიუს მაისის ნომერში გამოაქვეყნებენ. მაისამდე კი აპრილია და სუპერ საინტერესო Women-ის ბოლო ნომერი, რომელზეც უფრო დეტალურად მარიამ ადამია ისაუბრებს. საფულიოს წამყვანი ბიზნეს გამოცემის Forbes Women-ის ახალი ნომერი უკვე გაყიდვაშია. რეიტინგები, სიახლეები, ლიდერბორდები და cover story-ები. ასეთია მოკლე აღწერა ჟურნალის ფიცლად კი ასე გამოიყურება. Forbes Women-ის პირველი გვერდი ეთერ ჭკადუასა და ტილოზე გაკრულ ცხოვრებას დაეთმო რიგით, მეორე კი თამარა ბაღდავაძესა და მის გზას სასტუმრო ინდუსტრიამდე.
ბიზნესი, ქალები და კანონი. კატო კოპალეიშვილის სტატია წლის მთავარ საკითხს ეკონომიკური ზრდის კრიტიკულ ელემენტს, ანუ გენდერულ თანასწორობასა და ქალების როლს ეხება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. დღესასწაულების ეკონომიკა, სტარტაპის მნიშვნელობა, თანასწორობა წარმატებულ ბიზნესში და ამერიკული გამოწვევები მაგდა მაღრაძესთან ერთად. ქალის მხარეს ასე დაერქვა ექსკლუზიური ინტერვიუს ჰანა ლოიკანენთან, მაკაც ხვედიანის ავტორობით კი საწოლში მირასთან დაიბეჭდა. კიდევ ერთი საინტერესო ინტერვიუს მთავარი გმირით სირა კემულარია ქალის შელიდან. ციფრულ სამყაროზე კი ბილაინის გოგოები გუყვებიან. უკომპრომისო მოთამაშე ანა ნაკაშიძესთან ერთად კარენ ულენბერგის ლეგიტიმური ამბოხი, მიწისქვეშეთის სათავეში ღირსების პროექტი და ყველაფერი ის, რაც შესაძლოა мотиваცია და თქვენი წარმატების საწინდარი გახდეს Forbes Women-ის ახალ ნომერში შეგიძლიათ რომ იკითხოთ. მე მგონი კარგ მასალებსაც მივეჩვით და ჩვენი მაყურებელი კიდევ მიეჩვია რომ ორშაბათს დილით საშუალება აქვს გაეცნოს ნავთობის საერთაშორისო ფასებს და საწოვის ფასებს საქართველოს ბაზარზე. ტრადიციას არც დღეს დავარღოთ და ამისთვის რა თქმა უნდა ლევან თაღიაშვილი შემოგვერდება საქმიანი დილის ეთერში. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. კარგია რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ფასები საერთაშორისო ბაზრებზე ქვემოთ წამოვიდა და ბარელი ნავთობის ფასით შემცირებულია. თქვენ ახლა ხედავთ ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟას, სადაც ფასის კლება 23 აპრილიდან დაიწყო და ამ პერიოდის განმავლობაში ნავთობი თითქმის $5-ით გაიაფთა და მისი ფასი თითქმის $62 ფარგლებშია. რაც შეეხება ლონდონს, აქ კლება 25 აპრილიდან დაიწყო და დაახლოებით $4.5 შეადგინა. ამჟამად ამ ბირჟაზე ერთი ბარელი ნავთობის ღირებულება $60.85. რაც შეეხება ფასზე მოქმედ ფაქტორებს, ის რამდენიმე ფაქტისგან შედგება. პირველი ესაა ამერიკის შეერთებული შტატებში ნავთობის მარაგების გაზრდა დაახლოებით 10,000 ბარელით. გარდა ამისა, გავრცელდა ხმები, რომ ოპეკის შეთანხმება ნავთობის შეზღუდული რაოდენობით მოპოვებასთან დაკავშირებით შესაძლოა ივნისში გადაიხედოს, რაც თავისთავად გაზრდის მიწოდებას და ფასები კიდევ უფრო შემცირდება. თუმცა ამერიკასა და ირანს შორის კვლავ დაძაბული ვითარებაა. სანქციების მიუხედავად, ირანი კვლავ აგრძელებს ნავთობის გაყიდვას, რამაც შესაძლოა მომავალში ოპეკში სერიოზული დაპირისპირება გამოიწვიოს. მაგალითად, All News-ის ინფორმაციით ირანის ნავთობის მინისტრმა ოპეკის დაშლის ალბათობის შესახებ განაცხადა. ბიჟან ნამდარ ზანგანეს განცხადებით, თეირანი უპასუხებს ნებისმიერ მუქარას ოპეკის ქვეყნების მხრიდან. მისი თქმით, ზოგიერთი წევრის ცალმხრივმა მოქმედებამ შესაძლოა ორგანიზაციის დაშლა გამოიწვიოს. თუ რას გულისხმობს ამ ცალმხრივ მოქმედებაში მინისტრი უცნობია, თუმცა ფაქტია ორგანიზაციის შიგნით ყველაფერი რიგზე ვერა, თუმცა მოკლე ვადიან პერიოდში ჯამურად ნავთობის ფასი შემცირებულია, რაც ნამდვილად დადებითი მოვლენაა. რაც შეეხება საქართველოს, როგორც ჩანს, ნავთობ კომპანიები ჯერჯერობით ბენზინის არც გაიაფებას და არც გაძვირებას არ აპირებენ და დაკვირვების რეჟიმში არიან. სავარაუდოდ ჯერ მაღალ ფასში ნაყიდ მარაგებს ამოწურავენ და შემდეგ დაიწყება უკვე ფასების კლება, რადგან ორი კვირა უკვე საერთაშორისო მდგომარეობა ყველანაირად ხელს უწყობს ფასის შემცირებას ლარის კურსისგან განსხვავებით. თუმცა ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ამჟამად როგორც ეკრანზე ხედავთ, ყველაზე იაფი პრემიუმის ტიპის საწვავი ლუკოილსა და გალფშია და მათი ფასი 2 ლარსა და 39 თეთრს შეადგენს. რაც შეეხება რეგულარს, ამ 5 კომპანიიდან სოკარში შეგიძლიათ მისი ყველაზე დაბალ ფასად შეძენა. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ჩვენ არ გემშვიდობებით. დღის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე ექნება ლევან თაღიაშვილის სხვათა შორის საქმიანი დილის მაყურებლებისათვის და ტრადიციულ რუბრიკებსაც გავსდებით. ქუთაისიდან სულ ახლახან დაბრუნებული ძალიან საინტერესო ამბებს გაგვიზიარებს. ჩვენ კი წინ ბიზნეს სიახლეები გველდება, რომელსაც დარწმუნებული რომ ასევე ინტერესით მოусმენთ. მიწის გაყიდვის შედეგად ბიუჯეტმა როგორც აღმოჩნდა ჯამში 17,100,000 ლარის შემოსავლის მიღება შეძლო. თბილისში კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დათვალიერების მიზნით ტურისტული ავტობუსების მოძრაობა დამტკიცებული მარშრუტის დარღვევით დასჯადი ხდება. სახელმწიფომ 7 წელია ეგრეთ წოდებული რიყის დოქებს ფუნქცია ვერ მოუძებნა და BNB-თან ქონების მართვის სააგენტოში ამ თემაზე თქვეს, რომ სამომავლოდ განვითარების დეტალები მათთვის უცნობია და განმარტავენ, რომ პროექტის შესახებ განცხადების გაკეთება მხოლოდ თბილისის მერს შეუძლია. მიმდინარე წლის იანვარ-მარტში საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის შემოსავლებმა ჯამში 3,209,199 ლარი შეადგინა. ამ პერიოდში არაწარმოებული აქტივების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი 21,655,947 ლარი იყო, საიდანაც მიწის გაყიდვიდან მიღებულმა შემოსავალმა 17,99,488 ლარი შეადგინა. უფრო კონკრეტულად, სახელმწიფო ბიუჯეტში მიწის გაყიდვიდან
ბიუჯეტიდან 1.648.000 ლარი, ხოლო ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტის შემთხვევაში 15.442.000 ლარის მობილიზება მოხერხდა. ნაერთი ბიუჯეტი საქართველოს სახელმწიფო ავტონომიური რესპუბლიკების, რესპუბლიკური და ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულების კონსოლიდირებული ბიუჯეტის ნაერთია, რომელიც არ ექვემდებარება არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენლობითი ორგანოს მიერ დამტკიცებას. ამასობაში ბათუმს UEFA-ს მეოთხე კატეგორიის სტანდარტების ახალი საფეხბურთო სტადიონი სულ მალე ექნება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ 20,000 მაყურებელზე გათვლილი საერთაშორისო საფეხბურთო სტადიონის მშენებლობაზე ამ ეტაპზე 450 ადამიანია დასაქმებული. მათივე ინფორმაციით, სახურავის მემბრანის გადახურვის სამუშაოების 90% შესრულებულია. ამ დროისათვის კი უკვე ფასადის არქიტექტურული მემბრანის ლითონის კონსტრუქციის მონტაჟი მიმდინარეობს, რომლის 40%-ით დასრულდა. შიდა მოპირკეთების სამუშაოებიც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს. საინჟინრო კომუნიკაციის მონტაჟის 90% დასრულებულად არის მათი მხრიდან შეფასებული და უახლოეს პერიოდში უკვე, როგორც აჭარის ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, კამების მონტაჟისათვის ტრიბუნების მომზადება, მინდვრის საფარის მოწყობის მოსამზადებელი სამუშაოები და განათება გახმოვანების სისტემების მონტაჟი დაიწყება. დედაქალაქში კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დათვალიერების მიზნით ტურისტული საქმიანობის განმახორციელებელი ფიზიკური და იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული ავტობუსების მოძრაობა და ამტკიცებული მოძრაობის მარშრუტის დარღვევით იკრძალება და ის ადმინისტრაციული წესით დასჯადი გახდება. პარლამენტს წარადგინა პროექტი, რომლის მიხედვითაც სამართალ დარღვევად განისაზღვრება და დგინდება ჯარიმები ისეთი შემთხვევებისათვის, როგორიც არის მაგალითად კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დათვალიერებისას ტურისტული საქმიანობის განმახორციელებელი ფიზიკური ან იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული ავტობუსების საქართველოს დედაქალაქის ტერიტორიაზე მოძრაობა თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანოს მიერ დამტკიცებული მოძრაობის მარშრუტის დარღვევით 100 ლარიანი ჯარიმით, ასევე სპეციალური რეგულარული გადაყვანის განმახორციელებელი ფიზიკური ან იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული ავტობუსების საქართველოს დედაქალაქის ტერიტორიაზე მოძრაობა თბილისის მთავრობასთან შეუთანხმებლად ან დედაქალაქის მთავრობასთან შეთანხმებული მოძრაობის მარშრუტის დარღვევა აქაც 100 ლარიანი ჯარიმით. დაცულ ტერიტორიებზე შესვლა გააძვირდა. საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დაცულ ტერიტორიებზე ბილეთების გაძვირების შესახებ მათ ამ გადაწყვეტილების ძალაში შესვლიდან სულ რაღაც რამდენიმე დღით ადრე გაიგეს. დაცულ ტერიტორიებზე ბილეთის ფასმა ჯამში 10-დან 15%-მდე ფასნამატი დააფიქსირა. რამდენიმე დღის წინ კი აღმოჩნდა, რომ როგორც ამბობენ, ეს გაძვირება უკვე ძალაში იყო შესული. ტურისტების გიდების ასოციაციის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ზუსტი მიზეზი რა გახდა ფასების ზრდის გადაწყვეტილების საფუძველი არ იციან. ბერეკაშვილი იმასაც ამბობს, რომ ფასის ზრდა ორმაგად დიდ პრობლემას ქმნის, რადგან წინასწარ გაყიდულ ბილეთის ფასზე აისახება ეს სრულება. ლაშა ბერეკაშვილის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულის ტურისტული სეზონი უკვე დაწყებულია, ახალი ელექტრონული სისტემის გამო ბილეთებზე ანგარიშწორება როგორ მოხდება, ეს ჯერ კომპანიისათვის უცნობი რჩება. კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისის ინფორმაციით, მხოლოდ გასულ თვეში დედაქალაქში ყაზტრანსგაზ თბილისის სპეციალისტებმა 7281 ღია კამერიანი აკრძალული წყალგამაცხელებელი გამათბობელი ჩახსნეს. ყაზტრანსგაზის ინფორმაციით, უმრავლესობა განმეორებით იყო ჩაჭრილი, რადგან ერთხელ უკვე ჩაჭრილი დანადგარები ბინის მეპატრონებმა თვითნებურად კუსტარულად დააერთეს ქსელზე. ამ მხრივ ყველაზე მეტი 1451 ღია კამერიანი აკრძალული გაზდანადგარი სპეციალისტებმა სამგორის რაიონში ჩაჭრეს. სტატისტიკას რაც შეეხება ჯუღურეთში ასეთი შემთხვევა 895 დაფიქსირდა, სანზონაში 888, ისანივაზის უბნის შემთხვევაში 884, ნაძალადევში 729, გლდანში 672, კრწანიში 451, მთაწმინდაზე 398, საბურთალოს რაიონში 321, ვაკეში 191, დიდუბეში 145 და დანარჩენი ნუცუბიძესა და დიღომში 121 და 89.
20-22 ივნისს თბილისის სტორითელინგის რეგიონში პირველი საერთაშორისო ფესტივალის მასპინძელია, რომელსაც აფუძველი იმპაქტ აპ თბილისმა და ქოდა სტორიმ ჩაუყარეს. ზეგ თბილისის სტორითელინგ ფესტივალი სხვადასხვა ინდუსტრიის წამყვან პროფესიონალებს გაერთიანებს, რომლებიც მონაწილეებს ამბის გადმოცემის თავიანთ უნიკალურ ხერხებს გაუზიარებენ. ორგანიზატორების განცხადებით, დისკუსიები რამდენიმე თემაზე გაიმართება, მათ შორის იქნება კინო, მედია, ფოტოგრაფია, განათლება, ლიტერატურა, მეწარმეობა, პარფიუმერია. სამდღიან ღონისძიებაში კი ჯამში მონაწილეობას 29 უცხოელი სტუმარი მიიღებს, მათ შორის იქნება Warner Brothers Pictures-ის ვიცე-პრეზიდენტი, ნიუ-იორკის უნივერსიტეტის პროფესორი და რამდენიმე წიგნის ავტორები, BBC, CNN-ის, New York Times-ის, Guardian-ის და ეკონომისტის ჟურნალისტებიც. იმპაქტ აპ თბილისმა ქოდა სტორისთან ერთად საფუძველი ჩაუყარა სტორითელინგის პირველ საერთაშორისო ფესტივალს რეგიონში. ზეგ თბილისის სტორითელინგ ფესტივალ გაიმართება 2019 წლის 20-22 ივნისს და თავს მოუყრის სხვადასხვა სფეროს პროფესიონალებს, რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში და გაგვიზიარებენ თავიანთ უნიკალურ ხერხებს ამბის გადმოცემის. ღონისძიების ფარგლებში განსაკუთრებულად სპეციალურად TBC სტატუსის მომხმარებლებისთვის დაიგეგმება ღონისძიებები, რამდენიმე მასტერ-კლასი საერთაშორისო სპიკერებთან და ძალიან გვიხარია, რომ გვაქვს ეს შესაძლებლობა. მნიშვნელოვანი არის დედაქალაქისთვის მსგავსი ფესტივალის არსებობა, იმედი გვაქვს, რომ წარმატებით ჩაივლის წელს ყველაფერი და სტორითელინგის დღეები დაგვეხმარება ჩვენს თბილისის მერიას, სწორედ მოვყვეთ დედაქალაქის ამბავი, ხელი შეუწყოთ ამითი კულტურის პოტენციალის და ტურიზმის დედაქალაქში. ჩანთების, აქსესუარების და უკვე ფეხსაცმელების ბრენდი გეფერინი მსოფლიოს მასშტაბით გაფართოებას აგრძელებს. კომპანია 5 ადგილობრივი მაღაზიის და 44 გაყიდვის წერტილის შემდეგ უკვე დამატებით 2 მაღაზიას ყაზახეთში ხსნის. საკუთარ პროდუქციას ონლაინ პლატფორმა ლამოდაზეც გაყიდიან. გეფერინი ქართულ ბაზარზე 2014 წლიდან გამოჩნდა. ტრადიციული ორნამენტებით გაწყობილმა გეომეტრიული დიზაინის ჩანთებმა კი დაინტერესებმა საქართველოს შემდეგ არაერთ უცხოურ ბაზარზე მოახერხეს. ჰერბიას დამფუძნებელმა ზურაბ ჯანელიძემ BMG-სთან თქვა, რომ კომპანია ბოლო 4 წლის მსგავსად წელს გაყიდვების გაორმაგებას გეგმავს და მისივე განმარტებით მსგავსი ტენდენცია კიდევ 2-3 წელი შენარჩუნდება. ჩვენ მომხმარებლის დაკვეთას სისტემატურად ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ და ბოლო 4 წლის მანძილზე გაყიდვები ყოველწლიურად ორმაგდება. ვფიქრობთ, ეს კიდევ 2019-ში გაგრძელდება. ჩვენი ვარაუდით გაყიდვების გაორმაგების შესაძლებლობა კიდევ რამდენიმე წელი გვექნება, ამბობს ჯანელიძე. მან ისაუბრა ასევე ასორტიმენტის განახლებაზეც და აღნიშნა, რომ ჰერბია ფიქრობს ახალ პროდუქტებზეც, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში განვითარება ფერხდება. წლის ბოლოსთვის ბაზარზე ახალი სეგმენტიც უნდა გამოჩნდეს ამ კომპანიისათვის, რომელიც მომხმარებლებისათვის ჯერჯერობით სიურპრიზად დატოვა. ამასობაში საქართველოს და ლონდონის საფონდო ბირჟების მიმოხილვით კვლავ ლევან თაღიაშვილი გვიბრუნდება საქმიანი დილის ეთერში და ის გვეტყვის თუ როგორი კვირა ჰქონდათ ქართულ კომპანიებს. მოკლედ, როგორც ჩანს, M-კვადრატის ობლიგაციები, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოს საფონდო ბირჟის მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო, თითქმის სრულად ათვისებულია და ეს ყველაფერი ბირჟას სამწუხაროდ მაშინვე დაეტყო. ერთადერთი გარიგება, რომელიც ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს მოხდა, სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკის ობლიგაციებზე შედგა, რომლის დროსაც 254 ფასიანი ქაღალდი 12200 ლარად გასხვისდა. საქართველოს საფონდო ბირჟაზე სხვა სიახლეები არ გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ ლონდონზე, სადაც გალთენ დაგარდის მონაცემებით საქართველოს ბანკს და ჯორჯია კაპიტალს საკმაოდ კარგი კვირა ჰქონდათ. საქართველოს ბანკის 381,000-ზე მეტი აქცია 6.5 მილიონი ფუნტად გასხვისდა. ჯორჯია კაპიტალის შემთხვევაში კი 378,000-ზე მეტ ფასიან ქაღალდზე დაიდო გარიგება. ღირებულებით 3.829,000 ფუნტი. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 29,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა, TBC ბანკის კი მხოლოდ 73,000 1.185,000 ფუნტად. რაც შეეხება მათ საბაზრო კაპიტალიზაციას და ერთი აქციის ღირებულებას, საქართველოს ბანკი 827 მილიონი ფუნტადაა შეფასებული და მისი ერთი აქცია 17 ფუნტი ღირს. ჯორჯია კაპიტალის ღირებულება 375 მილიონია, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 289 მილიონი, TBC ბანკი კი 887 მილიონ ფუნტადაა შეფასებული და მისი ერთი აქცია 16 ფუნტად ივაჭრება. დიდი ხანია ველოდებით, როდის მიაღწევს მისი ღირებულება 900 მილიონ ფუნტს, თუმცა ეს მომენტი ჯერჯერობით არ დამდგარა. დაუბრუნდეთ საქართველოს საფონდო ბირჟას, სადაც ინდექსი JSX-ი კვლავ
და 19 ერთეულისგან შედგება და ეს მონაცემი, როგორც იცით, იანვრის შემდეგ არ შეცვლილა. აქვე გეტყვით, რომ გამოქვეყნდა საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი მონაცემები, თუმცა სამწუხაროდ იგივე რიცხვები გვაქვს, არც კლება და არც მატება ამ კომპონენტში არ ყოფილა და როგორც ეკრანზე ხედავთ, ბირჟის კაპიტალიზაცია 1,941 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, საინტერესო ამბებია საერთაშორისო ბირჟებზეც. ამაზე ხვალ უკვე გალტენ ტაგარტიდან გოგა მელიქიძე ისაუბრებს სრულად და დეტალურად. ჩვენ წინ ახლა ამიდის პროგნოზი გველოდება, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ. ამიდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება დღეს ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და დღის მეორე ნახევრიდან ზოგან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექის ფონზე და აღმოსავლეთ საქართველოში მოსალოდნელი არის სეტყვაც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექოდ ჩაევლის დღე და 28 გრადუსი იქნება, ქუთაისში ტემპერატურა უკვე 30 გრადუსს აღწევს, 28 გრადუსი იქნება ზუგდიდშიც, ანაკლიაში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში 30 გრადუსია ნავარაუდები, ონში 21, გორში 25 და ცხინვალში 24 გრადუსი. რუსთავში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექის ფონზე ახალციხესა და ბორჯომშიც ვარაუდობენ, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 22 გრადუსი, ბაკურიანში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და საღამოს აქაც იწვიმებს. ახალქალაქში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები და 18 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 8 გრადუსამდე გათბება ჰაერი და უნალექოდ ჩაევლის დღე. თელავში დღის მეორე ნახევარში წვიმას ვარაუდობენ და 22 გრადუსი არის მოსალოდნელი. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, სუსტი ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 24 გრადუსი არის ნავარაუდები. ესეთი ამინდი გველოდება 6 მაისს გიორგობა დღეს დედაქალაქში და არა მხოლოდ მთელი საქართველოს მასშტაბით. დაწუნებული ვარ საინტერესო ერთად, თუმცა ამ დღის დასაგეგმად აუცილებელია რომ გადავხედოთ და გავარკვიოთ როგორი არის საქმიანი ორშაბათი და რა თქმა უნდა სტუმრებთან ერთად ვიწყებთ რეკლამის შემდეგ. საკვებში ტყვის მავნეთვისებებზე ბევრს ვსაუბრობთ ხოლმე და ცოტა მოგვიანებით თემატურად პრობლემაზე თათია ჩაფიჩაძესთან ერთად კიდევ ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე უნდა მოგიყვეთ, საფრთხეზე, რომ რეაგირება აუცილებელი, ამაზე არავინ დაობს, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ბრალდებების მიღმა არსებობს ფაქტები, არგუმენტები და სიმართლე, რომელიც ზოგჯერ ყოველთვის ისეთი არ არის, როგორი შთაბეჭდილებაც პირველ ეტაპზე ჩნდება ხოლმე. რამდენიმე თვის წინ გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ კომპანია ჯეოს პროდუქციაში ტყვის შემცველობა დაფიქსირდა საკმაოდ ხმაურიანი იყო. კომპანიისათვის შემაშფოთებელი და რეპუტაციულად მძიმე ამბის შემდეგ გადაწყვიტეს, რა თქმა უნდა, რომ ამაზე რეაგირება მოეხდინათ. პასუხისმგებლობის ნაწილი ალბათ ისიც, რომ სუნელების შესამოწმებლად მათ ნიმუშები საზღვარგარეთ ლაბორატორიაში გააგზავნეს, შედეგები უარყოფითი აღმოჩნდა, ანუ ნიმუში ტყვია არ დაფიქსირდა. როგორი იყო ამ მოკვლევის გზა და რა შედეგით არის დღეს კომპანია უკვე ოფიციალური დოკუმენტებით წარმოდგენილი, ამბავს მოვიკითხავთ ივაჭყონიასთან ერთად, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდა და ჩვენთან ერთად არის დავით მომლაძე, შეფასე ჯეოს იურისტი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ტყვიასთან დაკავშირებით ყველა მიმართულებით საკმაოდ აქტუალური არის თემა და ეს ჯერ კიდევ სანამ იქ საღებავებო სათამაშოებზე დაიწყებოდა საუბარი, იყო განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ სუნელებში ფიქსირდებოდა, მაშინ საკმაოდ ვრცელი მოკვლევაც ჩაატარა შესაბამისმა სამსახურებმა, მაგრამ ერთ კომპანიასთან დაკავშირებით თქვენც დაინტერესებული იყავით, რომ შესაბამისი პასუხები გცოდნებოდათ. მე ვახსენე, რომ ლაბორატორიაში საზღვარგარეთ იყო გადაგზავნილი მუშები, რა პროცედურები გაიარეთ, რა პროცესები გაიარეთ, სად შეამოწმებინეთ ეს მასალა სუნელების და რა პასუხები მიიღეთ. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ რა თქმა უნდა, პროდუქცია, რომლის რეალიზაციასაც არ ხორციელებს ჩვენი კომპანია, იყოს რა თქმა უნდა ეკოლოგიურად სუფთა, იყოს უნებელი ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობისათვის და პრიორიტეტი რა თქმა უნდა ჩვენი კომპანიის არის სწორედ ეს და მაშინ როდესაც საზოგადოების მხრიდან ჩდება გარკვეული ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად შეიძლება ჩვენი პროდუქცია იყოს უნებელი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვიღებთ სათანადო ზომებს, მათ შორის სათანადო ზომები იქნა მიღებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ როდესაც
გაჟღერდა ინფორმაცია, რომ თითქოს და შეფასებაჯეოს მიერ იმპორტირებულ პროდუქციაში იყო ტყუის შემცველობა დასაშვებ ნორმაზე მეტი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მქონდა არაერთი ლაბორატორიული კვლევის შედეგები, რომელიც ჩატარებული იყო საქართველოში, მეტი სანდოობისთვის და იმისათვის, რომ ყოველგვარი ეჭვი გამორიცხული იყო საზოგადოების მხრიდან, ჩვენ მოვახდინეთ ჩვენი პროდუქციის ნიმუშების აღება და გაგზავნა ლატვიაში. ლატვიაში კომპანია იმ ქვეყანაში, სადაც საკმაოდ მაღალი სტანდარტებით ხორციელდება კი ბატონო, ევროკავშირის სტანდარტებით და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შემუშავებული და დადგენილი სტანდარტების შესაბამისად, რამდენიმე დღის წინ ჩვენ მივიღეთ ამ კვლევის შედეგები და კვლევის შედეგები არის პოზიტიური. ამ კვლევის შედეგებით კიდევ ერთხელ უტყუარად დადასტურდა ის ფაქტი, რომ შეფასებაჯეოს მიერ იმპორტირებული პროდუქცია არ შეიცავს არა ფაქტი, თქვენ ზოგადად ვიდრე დაფასება მოხდება, ვიდრე გავრცელება მოხდება, ამოწმებთ თუ არა ლაბორატორიულად ამ პროდუქციას? დიახ, ალბათ საინტერესოა ჩვენ თავიდან ბოლომდე მოვყვეთ თუ რა ეტაპებს გადის შეფასებაჯეოს მიერ იმპორტირებული პროდუქცია, ვიდრე ეს მივა კონკრეტულ მომხმარებლამდე. შეფასებაჯეო, როდესაც ახდენს ამ პროდუქციის შეძენას უცხოეთში, სავალდებულო პირობაა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პროდუქციას უნდა ახდენს შესაბამისი კვლევის შედეგები, რომ ეს პროდუქცია ნამდვილად არის უტყუარი. ეს პირველი ფაქტორი. მეორე ფაქტორი არის ის, რომ ვიდრე აღნიშნული პროდუქცია მოხდება საქართველოს ტერიტორიაზე, სავალდებულო ფორმით სურსათის ეროვნული სააგენტო ახდენს ნიმუშების აღებას და გადამოწმებას პროდუქციის თუ რამდენად დასაშვებია, ესე რომ ვთქვათ, და ხომ არის სრულებელი აღნიშნული ეროვნული სააგენტოსგან და რა პასუხები გააქვთ და რამდენ ხანში ერთხელ ამოწმებთ? თუ ყველა პარტიაზე ხდება შემოწმება? კი ბატონო, ყველა პარტიაზე ვიდრე შემოვა პროდუქცია საქართველოში, როგორც განმარტე ხდება ამ პროდუქციის შემოწმება. ეს პროდუქცია საქართველოში ვერ მოხდება, თუ კი არ დადგინდება, რომ ეს პროდუქცია არის უვნებელი. თუმცა ამით ყველაფერი არ სრულდება. სურსათის ეროვნული სააგენტო მათ შორის გეგმიურად და არაგეგმიურად წლის განმავლობაში დაახლოებით 7ჯერ ვარჯერ მაინც ახდენს ამ პროდუქციის გადამოწმებას უკვე ადგილზე იმ პირობებში, როდესაც უკვე შეფასებაჯეო ახდენს პროდუქციის დაფასებას და რეალიზაციას. გარდა ამისა, როდესაც შეფასებაჯეო შემდგომში პროდუქციის რეალიზაციას ახორციელებს, რა თქმა უნდა, კიდევ იმ ობიექტებზე დამატებით სურსათის ეროვნული სააგენტო ახდენს, ესე რომ ვთქვათ, გადამოწმებას ამ პროდუქციის და ვიდრე რეალურად მომხმარებელი მოიხმარს ამ პროდუქციას, არაერთ კვლევას გადის და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ გამორიცხულია ის, რომ ჩვენ პროდუქციაში იყოს ტყუის შემცველობა, იმდენი ესე რომ ვთქვათ, ისეთი სტანდარტით ხდება ამ პროდუქციის შემოწმება, თუმცა მაშინ, როდესაც იბადება გარკვეული სახის კითხვები, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალური სტანდარტით ვცდილობთ, რომ გავაქარწყლოთ ყველა ეჭვი და სწორედ ამას ემსახურებოდა ის, რომ აღნიშნული პროდუქციიდან განხორციელდა შესაბამისი ნიმუშების აღება. ამ ნიმუშების აღება იყო მათ შორის გამჭვირვალე ფორმატში, ამასთან დაკავშირებით მათ შორის სიუჟეტიც კი იქნა მომზადებული. ნიმუშების აღების ეტაპზე მოწვეული იქნა სოფლის სურსათის ეროვნული სააგენტო შესაბამისი წარმომადგენელი, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ნიმუშების აღებაც მათ შორის განხორციელდა კამერების თვალწინ მათი თანდასწრებით. ეს იყო აბსოლუტურად გამჭვირვალე პროცესი. შესაბამისად გადაიგზავნა ეს ლატვიაში შესაბამის ლაბორატორიული კვლევებისთვის და რამდენიმე დღის წინ, როგორც განმარტეთ, მივიღეთ ესე რომ ვთქვათ შედეგები და ამ შედეგებმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ჩვენ პროდუქცია ნამდვილად არის ეკოლოგიურად სუფთა და ის არის უვნებელი. ივან, ზოგადად როგორ ხდება, როდესაც პროდუქცია ვიდრე მივა მომხმარებლამდე, თქვენ თუ ხართ ჩართული ამ შემოწმების პროცესში, ამ მსგავსი დოკუმენტების თქვათ მოთხოვნა თუ ხდება, ან თუ მაღაზიები ითხოვენ, რა ფორმატით შეიძლება რომ მსგავსი საკითხები იყოს გაკონტროლებული? ზოგადად პროდუქციას გააჩნია და გამომდინარე იქიდან ხდება შესაბამის დოკუმენტაციის მოთხოვნა, მაგრამ მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, რომ ატყდა აჟიოტაჟი ტყვია და ეს ტყვია უშუალოდ უფრო ძირითადად იყო სუნელებზე, საკვე პროდუქტზე, არაერთხელ შეაფერხა აღნიშნული ბიზნესი, ამიტომ რაღაცა ცოტა სირთულეებით შეექმნა და ყველაზე მნიშვნელოვანი იცით რა არის და მომხმარებელს მინდა მოუწოდო, რომ იყიდონ შეფუთული სახით პროდუქცია. კომპანია ჯეოს პროდუქცია უსაფრთხოარი დავამტკიცეთ ჩვენ ლაბორატორიული კვლევებით, აგრეთვე სიუჟეტი გაკეთდა და ყველა ნახა რომ ISO სტანდარტების მიხედვით აქვს მომზადებული იქ როგორც ლაბორატორია, აგრეთვე ის პროცესი, რომ სადაც შეფუთვა მიდის, ის პროცესი, ის ადგილი, სადაც დასაწყობებულია პროდუქცია. ამიტომ შეფუთულ პროდუქციაში ეს პრობლემა არ არის. პრობლემა საიდან წამოვიდა, რომ ერთ-ერთ მოვაჭრესთან მივიდნენ, რომელსაც ედო
ტომარა, რომელსაც ჰქონდა ჯეოს ლოგო და იქიდან ამოღებული პროდუქცია წაიღეს და შეამოწმეს, თუმცა რეალურად, როდესაც გაიხსნება არის იმის საშუალება, რომ ნაწილი პროდუქცია ამოიღონ, საღებავი შეურიონ და ასე შემდეგ. ანუ ასაწონი სახით პროდუქციის ყიდვა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის სახიფათო. ამიტომ ჯობია ჯეოს არაერთი შეფუთვა აქვს, როგორც მცირე ზომის 10 გრამიანი, 50 გრამიანი, 100 გრამიანი და ასე შემდეგ ყველანაირი შეფუთვა და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია და მომხმარებელი მინდა გავუთხილო, იყიდონ შეფუთული სახით და აგრეთვე სხვა ვინც არიან წარმოებლები, ვინც არიან იმპორტიორები, შემომტანები, ყველას მოუწოდებ, რომ ანალოგიურად თავიანთი პროდუქცია კვლევის პასუხები გქონდეთ და ხა მეტი სანდოობისთვის გავაგზავნეთ ევროპულ ლაბორატორიაში, თუ საქართველოში არსებულ ლაბორატორიების კვლევები ყოველთვის ამტკიცებდა, რომ პრობლემა არ იყო, აგრეთვე ჩვენ მივმართეთ სურსათის უღნებლობის სააგენტოს, კომპანია ჯეო ყავდათ თუ არა დაჯარიმებული და რა თქმა უნდა, არც ერთხელ არ ყოფილა ჯეო დაჯარიმებული, იყვნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებსაც უბრალოდ შესყიდვა ჰქონდათ ჯეოსგან, მხოლოდ და მხოლოდ, მაგრამ როდესაც პროდუქცია შეისყიდის, შემდეგ ისინი რას გააკეთებენ, ნუ რა პირობებში იქნება შენახული ხა ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც ტყუის შემცველობაზეა საუბარი, უბრალოდ ხდება საღებავის ყიდვა, სხვადასხვა ინგრედიენტების შერევა, სადაც შემდეგ უკვე ტყვია არის დასაშვებზე 100-ჯერ და 1000-ჯერ უფრო მეტი და სახიფათო არის, ანუ ესეთი ადამიანები უბრალოდ არიან დასაჭერის უყოლა, იმიტომ რომ არ ზრუნავენ ადამიანების უსაფრთხოებაზე და ჯანმრთელობაზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და რა თქმა უნდა აქტიურად უნდა იყოს სურსათურნებლობის სააგენტო ჩართული და აქ დაჯარიმებაც არ არის საკმარისი, მე ესე ვიტყოდი, პასუხისგებაში უნდა მიცენ, ვინც ესეთ მავნებლობას ჩადის და არ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. მოქმედებს რაიმე თქვათ მექანიზმი იმისათვის, რომ თუნდაც არ მოხდეს ფალსიფიცირება პროდუქციის რეალურად, როცა ვიცით, რომ ყიდულობთ რაღაც სუნელს, არ გქონდეს პოტენციურად იმაზე ფიქრის, თქვათ, შესაძლებლობა, რომ შეიძლება ეს სულაც არ არის ის პროდუქტი, რაც სწორედ ამიტომ საუბრობ, რომ როდესაც არის დაფასოებული და როდესაც არის ბრენდირებული და კონკრეტულად კომპანიებს წარმოდგენილი აქვს შესაბამისი დოკუმენტაცია, რა თქმა უნდა, იქ მომხმარებელი არის დაცული და რა თქმა უნდა, კომპანია ჯეო გაუგზავნეს ამ დოკუმენტაციას შესაბამის სავაჭრო ობიექტებს და მათაც ეს დოკუმენტაცია იქნება და რა თქმა უნდა, ხმამაღლა შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ კომპანია ჯეოს არანაირი პრობლემა არ აქვს და არის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია საქართველოს ბაზარზე, დღესდღეობით ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი კომპანია და ერთ-ერთი მსხვილი სადისტრიბუციო კომპანია და არაერთი სხვა კომპანიები, რომლებიც ანალოგიური ბიზნესით არიან, მის გაყიდულობენ პროდუქციას, მაგრამ არიან კომპანიები, რომლებიც არაკეთილსინდისიერად იქცევიან, შემდეგ უკვე ურევენ იმ ინგრედიენტებს, რომელიც მაღალი შემცველობით ტყვიას შეიცავს, ეს უბრალოდ გაბევრებისთვის და ფასის გაიაფებისთვის და ნუ ეს ხა წარმოუდგენელი ხა არის ერთ-ერთი პროდუქტი, როდესაც ჯეოს დამფუძნებელთან მქონდა საუბარი, მასთან როღის თქვა კილოგრამი 18 ლარი, სხვა კომპანია ყიდის 8 ლარა და 10 ლარა. ანუ ხო წარმოუდგენელი ხა როდესაც თავარი მსხვილი შემომტანი იმპორტიორი კომპანია შემოდის აქ აპასურს და მასთან ორჯერ ძვირი ღირდეს და მისგან ვინც ყიდულობს, რომ შეიძლება 8 ლარი და 10 ლარი ღირდეს. ხა ეს ხო ალოგიკური არის, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ ყურადღება მიაქცევენ არა მარტო ვთქვათ საცალო სავაჭრო ობიექტებმა, აგრეთვე რესტორნებმა და სურსათურნებლობის სააგენტო ძალიან აქტიურად უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული, იმიტომ რომ აქ არის ადამიანების ჯანმრთელობაზე არის საუბარი და ძალიან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი ფაქტორი არის და ეს აჟიოტაჟიც რა თქმა უნდა იყო საერთაშორისო ორგანიზაციებისგან წარმოწეული, რომ ზოგადად რაღაც ჩვენ ქვეყანა საფრთხის ქვეშ იყო და მაქსიმალურად ვიყოთ დაცული. ისიც გასაგები არის, რატომ შეიძლება იყოს განგაშის ზარი, თქვა ჩართული იმისათვის, რომ ადამიანების ჯანმრთელობას არ შეექმნას პრობლემა. კარგია, რომ არსებობს დადასტურებული დოკუმენტები, მაგრამ კომპანიისათვის რეპუტაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის. ზუსტად კომპანიის რეპუტაციის გამო ხდება ეს ყველაფერი და ზუსტად ამიტომ დავიწყეთ ჩვენ მოქმედება ერთობლივად, ამიტომ მივმართეთ სურსათურნებლობის სააგენტოს, რომ მოსულიყვნენ ერთობლივად ყოფილიყო სინჯები აღებული ნებისმიერი ტომარიდან იქ, რომელიც იყო წარმოდგენილი, არ ქონდა მნიშვნელობა შეეძლოთ გაიხსნათ, ანუ დაელუქა და შემდეგ უკვე ერთად მოხდა პროდუქციის გაგზავნა ევროპის ერთ-ერთ წამყვან ლაბორატორიაში და ნუ პასუხები როგორც კი მივიღეთ, ისევ თქვენი ეთერით. ჩვენ ქონდა შესაძლებლობა მათ შორის ამ დოკუმენტაციასთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებლისათვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია პარალელ რეჟიმში, სწორედ ეს მონაცემები ეკრანზე იყო განთავსებული. მე წარმატებას გისურვებთ და გისურვებთ, რომ
არ იყოს ბაზარზე ისეთი მოთამაშე წარმოდგენილი, რომელიც უბრალოდ ბიზნესის იმიჯს დააზიანებს და ადამიანებს საფრთხეს შეუქმნის. ზოგადად ბიზნესის შეფერხება არ უნდა მოხდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აბსოლუტურად ყველას მოუწოდებ. ეხლა ეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, იქნება სხვადასხვა მედია საშუალებები, რომ თავიდან ბოლომდე პროცესები კარგად იყოს შესწავლილი და ცალკე იყოს გამორჩეული ბიზნეს ოპერატორები, რომელიც კეთილსინდისიერად ოპერირებენ და რომლის პროდუქციაც არის უსაფრთხო, რომ ბიზნეს პროცესების შეჩერება ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის წინსვლას საკმაოდ სერიოზულად აფერხებს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულად საქართველოს მიულოცო გიორგობა და აუხსნა, რომ ტყვია არის მავნებელი, მაგრამ არის რიგი შემთხვევა, როდესაც ტყვია გამოვიყენოთ შეგვიძლია ისე, მაგალითად ცოტა უფრო რომანტიულად და ვთქვათ, რომ ტყვია ერთი ნამცეცია, გამგმირავი გული ისაო, ვინ რაიცზრაძნელია, მარტობა სულისაო, მოდი ჩემთან, აი ესეც არის ტყვია, ამიტომ არ ინერვიულოთ ჯეოს სუნელებში არ არის ტყვია. ასე რომ ტყვიას რაღაც თავის დადებით თვისებებიც აქან. მადლობა ინფორმაციისათვის, მიღებული შედეგების ჩვენთვის გაზიარებისათვის. მადლობა ისიც რომ ვიყავით სადარაჯოზოდ გავართ ყოველთვის. მადლობა ივა ინფორმაციით და რა თქმა უნდა მუსიკალური ნომრისთვისაც, რომელსაც გიორგობას ვერ მოაკლებდი. ივა ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარეს და დავით ბუმბლაძე შეფასებაჯეოს იურის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ახლა უკვე დაპირებული ჩართვით ქუთაისიდან დაბრუნებული ისევ ლევან თაღიაშვილი გვერდება დილის ეთერში, რომელიც როგორც გითხარით საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმს ესწრებოდა და სწორედ ამის შესახებ მოგვიყვება დეტალებს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები. კიდევ ერთხელ მეც ვეცდები, რომ სულ სიმღერით გაგაცნოთ ქუთაისის ამბები. მოკლედ, ქუთაისში საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმი ნამდვილად შედგა და მადლობა ორგანიზატორებს მასპინძლობისთვის. ახლა მთავარია ეს ყველაფერი რიცხვებში და ბიზნეს საქმიანობით კიდევ უფრო მეტად განვითარებაში გადაიზარდოს. ჩვენ ვეცადეთ მსხვილი კერძო თუ საჯარო სექტორის თითქმის ყველა წევრისთვის გვეკითხა თუ რა უპირატესობა აქვს ქუთაის და იმერეთის რეგიონს. მივიღეთ საკმაოდ განსხვავებული და საინტერესო პასუხები და დავიწყოთ მერის მოადგილით, რომელმაც რამდენიმე ძირითადი აქცენტი გააკეთა, მათ შორის დასავლეთ საქართველოს ჰაბის ფუნქცია, მომხმარებლების კუთხით და ასევე ქუთაისში არსებული აუთვისებელი ტერიტორიების სიმრავლე. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მიმართულებით ძალიან კარგი შეთავაზების გაკეთების შესაძლებლობა. ერთ-ერთი არის აუთვისებელი პოტენციალი, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია და თუ შევხედავთ ქვეყნის განვითარების ტენდენციას, თბილისი, როგორც დიდი ქალაქი, უკვე ძალიან გაჯერებულია. მეორე ეს არის ფიზიკური სივრცე, რომელიც ქალაქში ჯერ კიდევ არსებობს ათვისებისათვის. თუ გადახედავთ ჩვენ საინვესტიციო კატალოგს, შეხედავთ, რომ იქ არის 2400 ჰექტარზე მეტი მოცულობის ტერიტორია შეთავაზებული ინვესტორებისათვის. მესამე ეს არის ის, რომ ქუთაისი და იმერეთის რეგიონი არის ძალიან მზარდი ბაზარი მომხმარებლისათვის. ფორუმს ესწრებოდა ამერიკის საავტორო სამრეწველო პალატაც, რომელსაც იგივე კითხვით მიმართეთ, ნახოთ რითია საინტერესო პალატისთვის ქალაქი ქუთაისი. ჩვენი ასოციაციის ბევრი წევრი უკვე გადმოიტანა პროდუქცია აქ. პრიორიტეტებს, რასაც ხედავენ ქუთაისში, ეს არის პირველ რიგში იაფი მიწა, იაფი მუშახელი, გამოცდილი მუშახელი, რომელსაც მრეწველობაში გამოცდილება აქვს. ასევე განვითარებული ტურიზმი და აეროპორტები, რომელსაც შემოყავს ტურისტული ტრაფიკი, სასტუმროებისთვის და ტურიზმის სექტორისთვის ძალიან საინტერესო არის. კერძო სექტორიდან ერთ-ერთი გამორჩეული სამშენებლო კომპანია M-კვადრატი იყო, რომელმაც სხვათა შორის ფორუმის ბოლოს განსაკუთრებული ჯილდოც მიიღო მერიისგან. აღმოჩნდა, რომ კომპანიას უკვე ჰქონდა ქუთაისში მიმდინარე პროექტები და ერთ-ერთი მათგანი სასტუმრო რამა და ენკორია, რომელიც ქუთაისის ცენტრში იქნება განთავსებული და პირველ სტუმარს 2020 წლისთვის მიიღებს. 2020 წლის დასაწყისში ჩვენ შევხვდებით ახალი საერთაშორისო სტანდარტის, საერთაშორისო ბრენდის რამადა სასტუმროთ, რომელსაც 121 ნომერი აქვს. ეს არის 30 მილიონი ლარიანი ინვესტიცია, რომელსაც კვადრატი აპირებს, რომ განახორციელოს ქუთაისში. პროცესი მიმდინარეობს, მშენებლობაა დაწყებულია, ბრენდთან ურთიერთობაზე ხელმოწერა უკვე დასრულებულია. შესაბამისად, ერთი წლის მერე ჩვენ გვექნება ახალი რამადა ქუთაისი ქალაქის ცენტრში. საინტერესო აქცენტები დასვა ტექნოპარკის ხელმძღვანელმა ავთანდილ კასრაძემაც. მისი განცხადებით, ქუთაისის სტარტაპების კუთხით ერთ-ერთი გამორჩეული მხარეა, რადგან ადგილობრივი მოსწავლეები მათემატიკის კარგი ცოდნით გამოირჩევიან. მან ტექნოლოგიურ უნივერსიტეტზე და ტექნოპარკზეც ისაუბრა, რომელიც ასევე 2020 წელს ამოქმედება.
ქუთაის და ზოგადად იმერეთ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების თვალსაზრისით. მინდა გითხრათ, რომ ქუთაისი ყოველთვის ცნობილი იყო როგორც ერთ-ერთი გამორჩეული მათემატიკური ქალაქი, ან ძალიან ბევრი სტუდენტი, რომელიც ამთავრებს ქუთაისის სკოლებს, არიან ძლიერები მათემატიკური უნარების თვალსაზრისით. ტექნოლოგიური პარკი ძალიან მალე იქნება ქუთაისში ხელმისაწვდომი. მოგეხსენებათ, რომ ქუთაისში ტექნოლოგიური უნივერსიტეტი შენდება და სწორედ მის ფარგლებში ერთ-ერთ შენობაში გათავსდება ტექნოლოგიური პარკი, რომელიც შესაძლებლობას მისცემს როგორც სტუდენტებს, ისე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელთაც აქვთ ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური და გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპ და ინოვაციური იდეები. აეროპორტის თემის გარეშე ცხადია ქუთაისის გვერდს ვერ აუვლიდით. როგორც აეროპორტების გაერთიანებამ საქმიან დილასთან ისაუბრა, წელს მგზავრთნაკადის გაზრდა 48%-ით იგეგმება. ეს მოლოდინი, როგორც აღმოჩნდა, ვიზიარის მიერ ახალი მიმართულებების დამატებითაა გამოწვეული. 2018 წელს მგზავრთნაკადი ჩვენ ყავდა 617,000 მგზავრი, რომელსაც ქუთაისის აეროპორტი მოემსახურა. 2019 წელს უკვე ველოდებით 48%-იან ზრდას. პროგნოზირებადი რიცხვი არის დაახლოებით 910,000 მგზავრამდე გაიზრდება. ეს არის განპირობებული რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორით, ის რომ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი ახალ მესამე ბაზას ხსნის და ამის შემდეგ კიდევ 6 მიმართულება დაემატება, 6 პირდაპირი მიმართულება ევროპისკენ. და ბოლოს თავისუფალი ინდუსტრიული ზონების განვითარების საკითხი, რომელზეც პარასკევსაც ვისაუბრეთ. ჩვენ ვესაუბრეთ ჰუალინგის თიზის ხელმძღვანელს, ვნახოთ მისი კომენტარი თუ რა აფერხებს თიზების განვითარებას. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, საგადასახადო ტექნიკური კუთხით. აქ არის საუბარი კიდევ უფრო მეტ ლიბერალიზაციაზე, რომელსაც წლებია ჩვენ ვითხოვდა სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის იმდენად დიდი პროგრესი არ არის. აქ ვითხოვთ, აქ საუბარია იმაზე, რომ მოიხსნას ეს 4%-იანი გადასახადი, რომელიც შეეხება ქართული ნედლეულის თიშში შეტანას. ამ გადასახადის ლოგიკურობაზე ჩვენ კითხვის ნიშნებს ვსვავთ და მეორე მიმართულება არის ერთობლივი პრომოუშენი. ამ ხრივ ჩვენ სურს მეტი, ჩვენ მზათა ვართ ინიციატივებისთვის. ყველა სტუმარს ჩვენ ცხადია ვერ მოიცავდით, სხვა დანარჩენისთვის არსებობს BM.GE, სადაც სხვა კომენტარების და პროექტების შესახებ შეგიძლიათ ინფორმაციის მიღება. მაგალითად, ვესაუბრეთ შპს ჰერბიას, რომელმაც გითხრა, რომ წელს გაყიდვების გაორმაგებას გეგმავს, ვესაუბრეთ ტექსტილის საწარმოს, რომელიც H&M-ისთვის კერავს ტანსაცმელს, მათ ინფორმაციით განვითარების მთავარი შემფერხებელი ფაქტორი კვალიფიციური მუშახელია. მოკლედ, საინტერესო სიახლეები წამოვიღეთ ქუთაისიდან, უშუალოდ ბიზნეს ფორუმის შესახებ კი უკვე სიუჟეტიდან შეიტყობთ. ქუთაისმა მსგავსი ტიპის საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმს პირველად უმასპინძლა, თუმცა საკუთარი ადგილმდებარეობისა და პოტენციალის გამო წარმომადგენლობითი დელეგაციის შეკრება შეძლო. ქალაქს, სადაც 15-მდე ადგილობრივი საწარმო 17 ქვეყანაში ახორციელებს ექსპორტს, 300-მდე სტუმარი ეწვია, რომლებმაც ქალაქის განვითარებაზე ისაუბრეს და 100-მდე მცირე ადგილობრივი მეწარმის პროდუქცია დაათვალიერეს. დღეს ქუთაისში იმართება საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი ოქროს საწმისის ძიებაში. ეს არის პირველი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გვინდა რომ ყოველწლიურად გაკეთდეს, რადგან ჩვენ ვცდილობთ რომ ხელი შევუწყოთ ქალაქში და ასევე რეგიონში ეკონომიკის განვითარებას. 19 სხვადასხვა სახის ღვინო არის წარმოდგენილი. პირველ რიგში ღვინო მოგიხსენებათ საქართველოსთან განსაკუთრებით გაინტერესებს, ასევე ჩვენ ქვევით ქონდა საუბარი ისრაელის წარმომადგენლებთან, რომელსაც აინტერესებდათ ტექსტილის ნაწარმი. პალატის წევრმა 100-მა კომპანიამ გამოფინა თავისი პროდუქცია. პროდუქციის სპექტრი არის ძალიან მრავალფეროვანი, როგორც კვების მრეწველობა, ასევე ავეჯის წარმოება, სამშენებლო მასალების წარმოება, ტექსტილი ძალიან მრავალფეროვანი სპექტრია. ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ ადგილობრივმა მეწარმეებმა დაანახონ პოტენციურ პარტნიორებს და ინვესტორებს ის პროდუქცია და ის შესაძლებლობები, რაც მათ გააჩნიათ. სტუმრებს საკმაოდ დატვირთული ორი დღე ჰქონდათ. ისინი ტექსტილის საწარმოსთან ერთად ორ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას ესტუმრნენ, სადაც ჯამში 200-ზე მეტი კომპანია ოპერირებს და მრავალფეროვან პროდუქტს ამზადებს. პოლონეთის სავაჭრო სამრეწველო პალატა 80-მდე კომპანიას წარმოადგენს, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ. ის რომ დღეს ქუთაისის საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმში ვიღებთ მონაწილეობას ძალიან მნიშვნელოვანია. ქუთაისის აეროპორტი სერიოზულად ვითარდება. ჩვენ საქმიანი ურთიერთობა პოლონეთის 5 ქალაქთან გვაკავშირებს, რაც ხელს უწყობს ადამიანების მიმოსვლას, კულტურის გაცნობას, გამოცდილების მიღებას. ჩვენ დაინტერესებულები ვართ რამდენიმე ინდუსტრიით, იქნება ეს აგრარული მიმართულება, საცალო გაყიდვები
თუ სხვა. ქუთაისში ძალიან დიდ აგრარულ პოტენციალს ვხედავთ. ჩვენი ერთ-ერთი კომპანია უკვე აქტიურად თანამშრომლობს იმერეთის რეგიონთან. ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ მწარმოებლებს, რომლებსაც პრაქტიკულად მოსახლეობა არ იცნობს, საქართველოს არ იცნობს. აქ არა მარტო ქართველები არიან, დღეშეკრებილები, უცხოელები არიან, ფორუმში მონაწილენი არიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ფორუმისადმი დიდი ინტერესი არის. ჩვენი პროდუქციის ძირითად ნაწილს ადგილობრივ ბაზარზე ვყიდით. ამდენად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება იმისათვის, რომ ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდევ არ იცნობენ ჩვენს კომპანიას, ჩვენ არა დავიცნობთ ჩვენი მომხმარებლების დიდ ნაწილს. საინვესტიციო გარემო ქუთაისსა და იმერეთში, ფინანსური წყაროების მოძიება, ქალთა ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. ეს იმ თემების არასრული ჩამონათვალია, რაზეც სტუმრებმა 2 დღის განმავლობაში იმსჯელეს. ფორუმის დასკვნით ეტაპზე კი უკვე გამოცდილი და წარმატებული კომპანიები დაჯილდოვდნენ სხვადასხვა დამსახურების გამო. ქუთაისის მერიის განცხადებით, ფორუმი ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს. მისი მთავარი მიზანი კი კვლავ ქუთაისში ტურიზმის განვითარების გარდა საშუალოდ მცირე მეწარმეების დახმარება იქნება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით, საქართველოს აქვს შანსი გლობალურ ბაზარზე დაიმკვიდროს ადგილი როგორც ორგანული პროდუქციის მწარმოებელმა. 2020 წელს შესაძლოა ელექტროენერგიით ვაჭრობისას ანგარიშწორება ბლოკჩეინის დახმარებით მოხდეს. ჯერ კიდევ შესაძლებელია პორტმა პირველი გემი 2021 წლის დასაწყისში მიიღოს, როგორც ეს თავდაპირველად იყო დაანონსებული, ამბობს ლევან ახვლედიანი. ეს დაკავშირებული იქნება მისი თქმით მთავრობისა და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების შორის მოლაპარაკების ტემპზე. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული მონაცემებით 2019 წლის აპრილში წლიური ინფლაციის დონემ ქვეყანაში 4.1% შეადგინა. ეს 2019-ის პირველი 4 თვის განმავლობაში ინფლაციის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. საქსტატის ანგარიშის თანახმად ყველაზე მეტად 21%-ით აპრილში ფასები თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების ჯგუფის პროდუქციაზე გაიზარდა. სურსათის ფასების წლიური ზრდა კი 5.9% იყო. თბილისის მერიამ დედაქალაქის ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების მაჩვენებლები გამოაქვეყნა და ამ დოკუმენტის მიხედვით, რომელიც მოიცავს როგორც მიმდინარე წლის პირველ 3 თვეში ბიუჯეტში მიღებულ შემოსავლებს, ისე გადასახადებს, კონკრეტულად გადასახდელების მერიისათვის პირველ კვარტალში 106 მილიონ 59,000 ლარია გათვალისწინებული, საიდანაც 150 მილიონ 430,000 დაიხარჯა გეგმის მიხედვით, ანუ 81%. ამავე პერიოდში თბილისის ბიუჯეტით გათვალისწინებული პრიორიტეტული მიმართულებების დაფინანსება ასეთი გეგმის მიხედვით არის მაჩვენებლებში შესრულების ნაწილში ასახული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა აღდგენა 83.4%, ინფრასტრუქტურის ობიექტების მშენებლობა 85.9%, ეკოლოგიური მდგომარეობის შენარჩუნება და გაუმჯობესება 83%, ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა 65.6%, ბინათ მესაკუთრე დამხანაგობების განვითარება 83.9%, ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა 79%, განათლება 93.2%, კულტურა, სპორტი და ახალგაზრდობა 61.8%, საზოგადოებრივი წესრიგი და უსაფრთხოება 87.9% და წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოები 66.2%. დედაქალაქში 220 ახალ ავტობუს GT ჯგუფის შემოიყვანს. სატრანსპორტო კომპანიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია დასახელებული არის. თბილისის მერია კი ახლა ფერზე ფიქრობს. კახაკალაძემ საკუთარ Facebook-ზე გამოაქვეყნა გამოკითხვა, სადაც მერია მოსახლეობას ეკითხება თუ რა ფრად უნდა იყოს გადაღებული ახალი ავტობუსები, რომლებიც დედაქალაქში შემოვა, ეს უნდა იყოს მწვანე თუ ლურჯი. ამ დროისთვის გამოკითხვაში მონაწილეობა 3000-ზე მეტ ადამიანს აქვს მიღებული, 59%-ით კი მწვანე ფერი ლიდერობს. ამ მოქმედებებზე უამინდობამ ლაგოდეხის, გურჯაანის და ახმეტის მუნიციპალიტეტებში პრობლემები შექმნა. წვიმის შედეგად დადიდა მდინარეები, დაიტბორა სახლები, ვენახები და საკარმიდამო ნაკვეთები. სტიქიამ შიდა საუბნო გზები დააზიანა. გადაუღებელი წვიმის შემდეგ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფლებია დატბორილი, დაზიანებულია ვენახები და ასევე სახლების პირველი სართულები. სტიქიამ ყველაზე მეტად ვარდისუბნის და აფენის თემის მოსახლეობა დააზარალა. მუნიციპალიტეტის მერის განმარტებით ნალექმა პრობლემები შექმნა თითქმის ყველა სოფელში, სანიაღური არხება
განხილვა წყალით ვერ გაატარა და ამან დატბორვა გამოიწვია. მისივე თქმით, ღამის განმავლობაში გათიშული იყო ელექტროენერგია და სოფლებს არ მიეწოდებოდა ასევე სასმელი წყალი. უხმანალექმა პრობლემები შექმნა ახმეტაშიც. ალაზანმა კალაპოტი გაარღვია და ახლომდებარე სოფლები დატბორა. ახმეტის მუნიციპალიტეტის მერიაში ამასთან დაკავშირებით თქვეს, რომ მეწყრული პროცესებიდან და უსაფრთხოებიდან გამომდინარე ახმეტიდან თიანეთის მიმართულებით საავტომობილო მოძრაობა დროებით არის აკრძალული. სიქიამ კი პრობლემები შექმნა გურჯაანშიც, სადაც სოფელ კალაურში ხევი ადიდდა და სავარგულებამდე მისასვლელი გზა ჩახერგა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის არჩილ ხანდამაშვილის განცხადებით, ისინი მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე მუშაობდნენ და ამ დროისათვის პრობლემის აღმოფხვრა გრძელდება. 15 მაისს კი გურჯაანის მუნიციპალიტეტის დელეგაცია ბელორუსიაში ვიტბესკის ოლქში სამუშაო ვიზიტს გეგმავს. სპექტთან საუბარში მერის საგარეო ურთიერთობების საერთაშორისო პროექტების და ტურიზმის განყოფილების უფროსმა აღნიშნა, რომ ჩატარდება ფორუმი, რომლის სახელწოდებაც არის ინოვაციები, ტექნოლოგიები და ინვესტიციები. მისივე თქმით, არსებობს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და გაიმართება პრეზენტაციაც ამ ღონისძიებაზე. საზოგადოებას წარედგინება მუნიციპალიტეტის ეკონომიკური მდგომარეობა, სოფლის მეურნეობის წამყვანი დარგები, რაც ამ მუნიციპალიტეტს გააჩნია და განიხილავენ მიმართულებებს თუ რა ინვესტიციები შეიძლება მუნიციპალიტეტში ჩაიდოს და ძირითადი რეკომენდაციები მაინც ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. ემკვადრატის გენერალური მენეჯერის მოადგილის თამარ გულედანის განცხადებით, ემკვადრატი ახალ სასტუმროს რამადაინკორს 2020 წლისათვის გახსნის. ის ამბობს, რომ ქუთაისის ტურიზმის სექტორში დიდი პოტენციალი აქვს და სწორედ ამიტომ კომპანია 30 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს. ქალაქის შესაძლოა მოგზაურების ჰაბად გადაიქცეს, ღონისძიებების და კონფერენციების ჩასატარებლად, ასევე რამდენიმეჯერ არის გაზრდილი ტურისტული მიმართულება და მგზავრთნაკადი აეროპორტში და ამას ყველა დეველოპერული კომპანია ხედავს. სწორედ ამიტომ 2020 წლისათვის ახალი საერთაშორისო სტანდარტის სასტუმრო 121 ნომრით იქნება ადგილზე უკვე წარმოდგენილი, რომლისთვისაც 30 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ანაკლიაში მდებარე სასტუმრო ანაკლია რეზორტ პრატაპ სიგნიჩარის მენეჯერი მაია მურაჩაშვილი ამბობს BMG-სთან, რომ ანაკლიაში ტურიზმის მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ფაქტობრივად მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურაა. მისივე თქმით, ფესტივალების გარდა ანაკლიაში სხვა სახის აქტივობები აუცილებელია, რადგან ეს ტურიზმის განვითარებისათვის მნიშვნელოვანია. ანაკლიაში გართობის მიმართულებით არანაირი განვითარების გეგმა არ არსებობს, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ ზუგდიდში ტურიზმის მიმართულებითი ორგანო უნდა ჩამოყალიბდეს, მათი დახმარებით კი გარკვეული აქტივობის ჩატარებას შეეცდებიან, რათა ტურისტულად მიმზიდველი გახდეს რეგიონი. ანაკლია რეზორტი ანაკლიაში კერძოდ განმოხურში ინდური ინვესტიციით გახსნილი 5 ვარსკვლავიანი კოტეჯური კონცეფციის სასტუმროა, რომლის მშენებლობაც 10 მილიონი ამერიკული დოლარი დაჯდა. საქართველოს პოსტის შეძენით საქართველოს ბანკი და TBC ბანკი დაინტერესებულები არიან. ამასთან დაკავშირებით პოსტის გენერალურმა დირექტორმა ლევან ჩიკვაიძემ ისაუბრა პოსტის პრივატიზების საკითხზე გაკეთებული კომენტარებისას. მისივე განმარტებით პოსტის შეძენით უცხოური კომპანიებიც არიან დაინტერესებული. TBC ბანკთან კი აქტიურად მუშაობენ სტრატეგიული პარტნიორობის კუთხით. პროცესი მიმდინარეობს, მუშაობთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს პოსტის განკერძოება. კომერციალიზაცია შემდგომი გაყიდვის მიზნით უკვე 2013 წლიდან არის დაწყებული. ყიდვით დაინტერესებული კი ორი ადგილობრივი ბანკი არის, რომელთანაც ასევე სტრატეგიულ პარტნიორობაზე მუშაობთ და დაინტერესებულია ელექტრონული კომერციით დაკავებული რამდენიმე კომპანია, ამბობს ჩიკვაიძე. პოსტის დირექტორი პრივატიზების ზუსტ ვადას ვერ ასახელებს და აღნიშნავს, რომ ჯერ საჭიროა აუდიტის პროცესი დასრულდეს, რომელიც პოსტის გასაყიდ ღირებულებას დაადგენს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა პირველი ქართული საფოსტო მარკის გამოშვების 100 წლის საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად 5 ლარის ნომინალის ვერცხლის საკოლექციო მონეტა გამოუშვა. მონეტა პოლონეთის ზარაფხანაში არის მოჭრილი და მისი სარეალიზაციო ფასი 90 ლარია. გაყიდვა კი 2019 წლის 6 მაისიდან, ანუ დღეიდან იწყება. წელს საქართველოს ეროვნული ბანკი თავად არის იუბილარი. როგორც იცით, 100 წელი შესრულდა პირველი ცენტრალური ბანკის დაარსებიდან. ამ თარიღის აღსანიშნავად მთელი წლის განმავლობაში არაერთი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი.
მათ შორის ნუმიზმატების და კოლექციონერების საყურადღებოდ ვიტყვი, რომ ასევე გეგმავთ ეროვნული ბანკის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ საკოლექციო მონეტის გამოშვებასაც, რომელიც შემოდგომაზე გამოვა. წარმოგიდგენთ 5 ლარის ნომინალის ვერცხლის საკოლექციო მონეტას, რომლის ავერსის მთავარი კომპოზიცია სწორედ 1919 წელს გამოცემული 10 კაპეიკის ნომინალის პირველი ქართული საფოსტო მარკაა. ხოლო მონეტის რევერსზე დატანილია დალუქული კონვერტი, როგორც გზავნილი საქართველოსდან მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. რომელია მსოფლიოში ყველაზე ლამაზი დიზაინის მქონე ფული რეიტინგი ბანკნოტების საერთაშორისო ასოციაციამ შეადგინა და გამოაქვეყნა, რომელი ქვეყნის ბანკნოტები მოხვდა სიაში, რა კრიტერიუმების მიხედვით შედგა ეს რეიტინგი ჟიურის მხრიდან და მოხვდა თუ არა მასში ქართული ლარი. კითხვებზე პასუხს მარიამ ადამია გაგცემს, რომელიც ლამაზ ფულზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანუ როგორც აღნიშნე, ბანკნოტების საერთაშორისო ასოციაციამ მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე ლამაზი დიზაინის მქონე ფულის რეიტინგი შეადგინა და 150 ახალი ბოლო დროს გამოშვებული ბანკნოტებიდან საუკეთესო 10-ული გამოარჩია. მათ შორის სამწუხაროდ ქართული ლარი არ მოხვედრილა. სამაგიეროდ აღფრთოვანება გამოიწვია ჟიურის კანადურმა ფულმა $10-იანმა, რომელიც ვერტიკალური დიზაინისაა და ბიზნესმენი ვიოლა დესმონდია გამოსახული ქალი, რომელიც ცნობილი გახდა რასობრივი დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლით, ხოლო მეორე მხარეს ვინიპეგში მდებარე ადამიანთა უფლებების დაცვის მუზეუმის ფოტოა დატანილი. მარიამ, რომელ წელს გამოშვებულ ბანკნოტებს განიხილავდა ჟიური და როდის ჩაუშვეს ამ ქვეყნებმა ისინი მიმოქცევაში? ანუ საუბარია მხოლოდ გასულ წელს გამოშვებულ ბანკნოტებზე, მაგალითად კანადური $10-იანი 2018 წლის 19 ნოემბერს ჩაიშვა მიმოქცევაში, საუკეთესოთა რიგებში ასევე შვეიცარიული 200 ფრანკიც, რომელზეც ადამიანის ხელია გამოსახული, თითები კი იმ სამ სხვადასხვა მდგომარეობას მიუთითებს, რომლებიც მატერიალურ სამყაროში არსებობს. სამეულში მოხდა ნორვეგიული 500 კრონიც. კუპიურაზე გამოსახულია ცნობილი ნორვეგიელი გემთმშენებლის კოლინა არჩერას სამშენებლო გემი უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ფული საკმაოდ გაბარიტული ზომისა, რაც ერთ-ერთი მისი მთავარი პრივილეგია არის ასევე. მეოთხე ადგილი კი წილად რუსულ 100 რუბლს ერგო, რომელიც ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატისთვის 2018 წელს გამოუშვეს. მასზე ერთ მხარეს გამოსახულია ბიჭი ფეხბურთის ბურთით, მეორე მხარეს კი მხოლოდ ბურთი, როგორც დედამიწის სიმბოლო. ყველაზე ლამაზი ბანკნოტების ხუთაულში მოხვდა სოლომონის კუნძულების $40-იანიც, რომელზეც ქვეყნის რუკა და ადამიანია გამოსახული ნიჟარით ხელში. ჩამონათვალშია მექსიკა და მათი ეროვნული ფული 500 პესოც. კუპიურა 2018 წლის 28 აგვისტოს ჩაიშვა მიმოქცევაში. მისი დიზაინი ეროვნულ მოტივებსა და ტრადიციებს ასახავს, ანუ იმ დროს, როდესაც ქვეყანაში რეფორმებისა და პროგრესის პერიოდი იყო. ამიტომაც ფულის პირველ გვერდზე 1806-1872 წლებში ქვეყნის პრეზიდენტი ბენიტო ხუარესაა გამოსახული. გარდა ამისა, ბანკნოტის ზედა მარჯვენა კუთხეში მითითებული ღირებულება პერიოდულად ფერსად ცვლის და ლურჯიდან მწვანეში გადადის. გასულ წელს ახალი ბანკნოტები გამოსცეს მავრიტანიაში. ცვლილებაში იყო 50, 100, 200, 500 და 1000 უგის. მათგან ბანკნოტების საერთაშორისო ასოციაციამ კი მხოლოდ 50 უგი გამოყო. მინიმალისტური დიზაინის მქონე ფულზე ინფორმაცია ორ ენაზე, არაბულად და ფრანგულად არის დატანილი. აქვს თუ არა მარიამ ბანკნოტების საერთაშორისო ასოციაციას ახსნილი, ჯამში მაინც რა კრიტერიუმით არჩევდნენ ფულის დიზაინს და კონკრეტულად რას მიენიჭეს მათ უპირატესობა, როცა ეს რეიტინგი შეადგინეს? ანუ მაგალითად მავრიტანიის შემთხვევაში გადამწყვეტი როლი მისმა ფერმა, იასამის ფერმა ითამაშა, თუმცა კონკრეტული კრიტერიუმები არ ქონია ჟიურის. ერთ-ერთი რის თქმაც შემიძლია არის ის, რომ ფულის უმრავლესობას, რომლებიც რეიტინგში შევიდა, ვერტიკალური ფორმა აქვს, რაც ამბობენ, რომ ფულის დიზაინის სფეროში ბოლო პერიოდში საკმაოდ ტენდენციურია. ისევ რეიტინგს რომ დაუბრუნდეთ, მერვე ადგილას ბაჰამის კუნძულები და მათი უახლესი ბანკნოტი $20-იანის მოხვდა, რომელზეც გამოსახულია ცნობილი ამერიკელი მსახიობი სიდნი პუანტე. თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ მას რაიმე წვლილი აქვს შეტანილი ქვეყნის განვითარებისთვის ან აღმავლობისთვის, თუმცა იმედები გაგიცრუვდებათ, მსახიობი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არის გამოსახული ფულზე, რომ მისი მშობლები წარმოშობით ბაჰამის კუნძულებიდან იყვნენ. ჟიური მე-9 პოზიცია ყველაზე ლამაზი ბანკნოტების რეიტინგში 50,000 სომხურ დრამსაც მიენიჭა, რომელზეც ეროვნული წმინდანია გამოსახული. 10-ს კი ბოლივია და მათი ფული 20 ბოლივიანა ასრულებს. რამდენად ობიექტურია რეიტინგი ეს თავად განსაზღვრეთ, რეალობა კი ასეთია.
მადლობა მარია მიმოხილვისათვის, საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. ჩვენ კი როგორც დაგბირთ ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძესთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ცოტა ხნის წინ გაეროს ბავშვთა ფონდმა ბავშვების სისხლში ტყუის შემცველობასთან დაკავშირებით პირველი ეროვნული კვლევის შედეგები გამოქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოში ბავშვების 41%-ის სისხლში ტყუის შემცველობა ტოლია ან აღემატება 500 მიკროგრამს დეცილიტრზე, მათ შორის ბავშვების 16%-ის სისხლში ტყუის შემცველობა ტოლია ან აღემატება 10 მიკროგრამს დეცილიტრზე, ბავშვების 25%-ის სისხლში კი ტყუის შემცველობა 5-დან 10 მიკროგრამ დეცილიტრამდე არის. დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად ისაუბრებს და საინტერესო ამბები გველის რა თქმა უნდა წინ. თათია, მოგესალმებით. მშვიდობის მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ახლა ამ კვლევის შედეგების შემდეგ მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ გეგმავენ შეიმუშაონ ტყუის ტოქსიკური ზემოქმედების აღმოფხვრვის ყოვლის მომცველი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ტყუით დაბინძურების წყაროების კვლევას. მოკლე საშუალო და გრძელვადიანი ღონისძიებებს ტყუით დაბინძურებული ადგილების განეიტრალების, იზოლაციისა და მართვის მიზნით. რა როლი ექნება ამ პროცესში სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროს? ამ თემაზე ვაგრძელებთ თემაზე საუბარს ნოე მეგრელიშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი გვერდება სტუდიაში. დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თავის მხრივ პრეზენტაციის შემდგომ მინისტრმა დაანონსა, რომ სამინისტრო ამ მიმართულებით აქტიურად ჩაერთვება. პირველ რიგში რომ თქვათ, თუ არსებობს ამ დროისთვის უკვე თქვენი კომპეტენციის ფარგლებში, ასე თქვათ, და თქვენი სამსახურის შესწავლის შედეგად გამომწვევი მიზეზები, რა შეიძლება ყოფილიყო, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც მაღალი ფიქსირდება, ეს იყო აჭარა, იმერეთი, სამეგრელო, ზემოსვანეთი, რა არის გამავრცელებელი წყაროები, ნიადაგი, ჰაერი, წყალი, რა შეისწავლეთ, ასე თქვათ, და როგორია სამომავლო გეგმები, ამაზეც რომ გითხრათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ გიორგობას ყველას. მოგახსენებთ, რომ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, ანუ გარემოს დაცვის ნაწილში ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით ჰაერის ხარისხს, ანუ ატმოსფერულ ჰაერში ტყუის შემცველობას, ასევე წყალში და ნიადაგში, არასასმელ წყალში და ნიადაგში. ატმოსფერული ჰაერის კუთხით მინდა გითხრათ, რომ წლების განმავლობაში არც ერთხელ არ დაფიქსირებულა ნორმის გადაჭარბება, ზღვრული მნიშვნელობის გადაჭარბება ტყუის. უმსხვილეს ქალაქებში იზომება ტყუის შემცველობა, ეს არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, რუსთავი. და როგორც აღნიშნე, არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა გადაჭარბება წლების განმავლობაში. მიუხედავად ამისა, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე 2018 წელს დედაქალაქში ჩვენ ეს არეალი გავაფართოვეთ ტყუის მონიტორინგის და დღეს 100-ზე მეტ წერტილში გვაქვს სინჯი აღებული. დედაქალაქის სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა ტერიტორიაზე, როგორც დატვირთულ ქუჩებში, ისევე საბავშვო ბაღებთან, სკოლებთან და არც ერთ შემთხვევაში ასევე ნორმის გადაჭარბება არ დაფიქსირებულა და ეს სრულად ლოგიკური იქიდან გამომდინარე, რომ ატმოსფერულ ჰაერში ტყუია შეიძლება მოხდეს უმთავრესად ტყუია შემცველი ბენზინის მოხმარების შემთხვევაში. ტყუია შემცველი ბენზინის მოხმარება ქვეყანაში წლების განმავლობაშია, რაც უკვე აკრძალულია და აბსოლუტურად ყველა ანალიზი ბენზინის, მათ შორის სახელმწიფო კონტროლი, მათ შორის ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში ჩატარებული, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული ადასტურებს, რომ ქვეყანაში არ მოიხმარება ტყუია შემცველი ბენზინი და შარშან 153 ბენზინგასამართზე 250-ზე მეტი სინჯი იქნა აღებული და გაიგზავნა შვეიცარიულ ლაბორატორიაში, საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიაში, სადაც დაგვიბრუნდა პასუხი, რომ არც ერთ სინჯში არ დაფიქსირდა ტყუის შემცველობა ბენზინში. შესაბამისად, ატმოსფერული ჰაერი ვერანაირად ვერ იქნება ტყუით მოშხამვის წყარო. და რაც შეეხება სხვა მედიებს, იგივე წყალი და ნიადაგი, რა თქმა უნდა, იმ 16 ბავშვში, რომელშიც ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა, ჩვენი წარმომადგენლები მივიდნენ მათ ოჯახებში, მათ გარშემო შეამოწმეს როგორც ჰაერი, მაინც და გადამოწმების კუთხით, ისე ნიადაგის სინჯები იქნა აღებული და წყლის სინჯები. ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ჰაერში არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა გადაჭარბება, წყალთან დაკავშირებითაც ყველაფერი ნორმის ფარგლებშია, ნიადაგის პასუხებს უახლოეს დღეებში მივიღებთ, იმიტომ რომ ნიადაგის დამუშავებას თავისი ხანგრძლივი პროცედურა ჭირდება, ჯერ ნიადაგის გაშრობა საჭიროა და შემდეგ ლაბორატორიული შემოწმება, თუმცა წინასწარი მონაცემებით არც ნიადაგთან არ გვაქვს პრობლემა. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ტყუით მოშხამვის უმთავრესი წყარო დღესდღეობით მთელ მსოფლიოში ეს არის ტყუია შემცველი საღებავები. მთელ მსოფლიოში მოიხსნა ტყუია შემცველი ბენზინის პრობლემა, მათ შორის საქართველოშიც რა თქმა უნდა დარჩა. ბატონო, მინდა შეგეკითხოთ, იგივე ამ კვლევის მიხედვით, რაც მოლოდინი იყო, რომ დიდ ქალაქებში იქნებოდა საპირისპირო ტენდენცია აღმოჩნდა და იგივე როცა უფრო დეტალებში შევედით, ვნახეთ, რომ აი აჭარაში, სადაც რომელიც პირველ ადგილზე იყო, აღმოჩნდა, რომ არათუ ბათუმში უფრო მაღალი არის მაღალმთიანი აჭარის სოფლებში. მაშინ
თქვა რომ აი მე მაინტერესებს პირველ რიგში თუ მოხდა იმ თქვა მაღალმთიანი აჭარის სოფლების გამოკვლევა იგივე ატმოსფერულ ჰაერზე იგივე რამდენად შეიძლება ხდებოდეს თქვა რაიმე ფორმით რაიმე საწვავი ან რაღაცა ისეთი გამავრცელებელი რაც შეიძლება თბილისში არ იყოს დასაშვები მაგრამ სადღაც ხდებოდეს ანუ ამის ზუსტი პასუხი გაქვთ რომ ჰაერში არც ერთ შემთხვევაში არ ფიქსირდება მათ შორის არც აჭარის მაღალმთიანი ნამდვილად ეს 16 ოჯახიდან უმეტესობა იყო გური მაღალმთიანი გურია მაღალმთიანი აჭარა რა თქმა უნდა თითოეულ მათგანთან ვიყავით მისული გავზომეთ ზუსტად მათ გარშემო და რა თქმა უნდა არ დაფიქსირდა როგორც აღნიშნე არც ჰაერში არც წყალში ნიადაგშიც აი უახლოეს დღეებში ოფიციალურად გავავრცელებთ ინფორმაცია შედეგებზე რაც შეეხება რეგიონებს არ ვიცი რატო იყო მოლოდინი რომ სხვა ქალაქებში უფრო მაღალი იქნება მაჩვენებელი უკვე 2 წელზე მეტია ვამბობთ რომ ჩვენი სამინისტრო ამბობს რომ ატმოსფერულ ჰაერში ტყვია წლების განმავლობაში რაც ნორმაშია და მაინც ეს მოლოდინი რატო იყო ვერ გეტყვით ალბათ იმიტომ რომ ზოგადად ჰაერის დაბინძურების კუთხით მშენებლობის და ასე ვთქვათ ბევრი რაღაცა ეს მიზერული წყაროები არის და ყოველთვის იქნება ტყვია მიზერული რაოდენობით ძალიან ბევრი პროცესისგან იფრქვება მთავარია ეს იყოს მიზერული რაოდენობით და არა ანუ თავი გამოწვევი და რა კუთხითაც მუშაობთ ეს არის საღებავები და ეს არის წყაროს მიკვლევა და ძალიან დიდი ალბათობით ეს არის საღებავები თუმცა ზოგიერთ ოჯახში აღმოჩენილი იქნა მაგალითად ტყუის დაფაზე ესე დიდ ტყუის მეტა ნაჭერზე ესე ვთქვათ ამტროებდნენ თხილს და ნიგოს და შემდეგ მიირთმევდნენ ამ ბავშვს ამ ტყუის ნაჭერთან შეხება ჰქონდა ჩვეულებრივად მიდიოდა და ეთამაშებოდა ესე ვთქვათ მეორე ოჯახში აღმოჩნდა რომ მონადირე იყო მამა და საკმაოდ დიდი რაოდენობით ტყვია ჰქონდა არის ალბათობა დიდი იმის რომ ქვეყანაში საკმაოდ აქტიურად განსაკუთრებით მონადირეები თვითონ ასხამენ საფანს კუსტარულად და ესეც ძალიან სერიოზული წყარო შეიძლება აღმოჩნდეს. სწორედ ამიტომ სახელმწიფოს აქვს გეგმა რომ შეიმუშაოს გრძელვადიანი და მოკლევადიანი გეგმები მისთვის რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა წყარო უნდა იქნას აღმოჩენილი და დიდი ალბათობით კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს არის საღებავები იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში ესეა და ეს რეგიონების გადანაწილებაც გარკვეულწილად და გარკვეულ ეჭვს გვიჩენს და სხვათა შორის ჩვენმა კოლეგებმა აჭარის რეგიონიდან დაგვიდასტურეს რომ ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს ეგრეთ წოდებული გემის საღებავის გამოყენებასთან გემს შეიძლება განსაკუთრებული გრადის საღებავი რომელიც დიდი რაოდენობით ტყვია შეიცავდა წლების განმავლობაში და იყო პრაქტიკა წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირის დროს რომ ეს გემის საღებავის მოპოვება ხდებოდა მოსახლეობაში გასვლა ხდებოდა ესე და მოსახლეობა ძალიან აქტიურად მუშაობს გარემოსდაცვის სამინისტროს გარემოსდაცვის სამინისტროს კომპეტენციაში არ შედის საღებავების კონტროლი ეს უკვე სხვა უწყებების თემა ეს არის ეკონომიკის სამინისტროს თემა ჯანდაცვის რა თქმა უნდა თავის სწორედ ამიტომ არის უწყებებს შორის კომისია შექმნილი რომ მან ყველა უწყებამ თავის პასუხისმგებლობა იყოს თავისი ღონისძიებები განახორციელოს იმისთვის რომ პირველ რიგში დავადგინოთ წყარო რა არის და შემდეგ აღმოფხრათ ეს წყარო ჩვენი კუთხით რაც შეგვიძლია ვთქვა ატმოსფერული ჰაერი ნამდვილად გამოირიცხა აბსოლუტურად ყველა მონაცემებით წყალიც გამოირიცხა ნიადაგის შედეგებს უახლოეს დღეებში მივიღებ და ნიადაგშიც თუ აღმოჩნდა შემდეგ უნდა მივაკვლიოთ წყაროს საიდან მოხდა ნიადაგში ტყვია გეგმა როგორია ვთქვა წყაროს დადგენა რა ვადებია ასე ვთქვა გაწერილი და შემდგომი სამუშაო როგორ არის გაწერილი განეიტრალების მიმართულებით მოგახსენეთ პრემიერ-მინისტრის განკარგულება მთავრობის განკარგულება უბრალოდ არსებობს ამისთვის რომ ორი თვის ვადაში უნდა შეიქმნას კონკრეტული გეგმა აი როგორც გრძელვადიანი ისე მოკლევადიანი კონკრეტული ნაბიჯებით და მანამდე რა თქმა უნდა ამ ოჯახებში სადაც ნორმაზე მაღალი აღმოჩნდა ტყუის შემცველობა ბავშვების სისხლში იმ ოჯახებში გაგრძელდება ესეთი ვიზიტები შემოწმება მათი საცხოვრებელი გარემო მდებარე გარემო ასევე ჩვენი კუთხით და იმედია კი არა აუცილებლად უნდა დავადგინოთ წყარო ბატონო, ასე მინდა გკითხოთ ტყვიასაც რომ გავცდეთ, დღესდღეობით თქვათ მიცით რომ 4 წერტილში თქვათ მუდმივ რეჟიმში ხდება სინჯების აღება, გადაგზავნა და გამოკვლევა რა მდგომარეობა გვაქვს ქალაქის მასშტაბით იგივე დიდი ქალაქის შემთხვევებშიც თუ იკვეთება რაიმე ახალი ტენდენციები და რომელი ნაწილაკებია თქვათ ყველაზე მეტი რაც დამაბინძურებელია და თქვათ სხვადასხვა მიმართულებით მავნე ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მოგახსენებთ, უმთავრესი ნაწილაკები იზომება უწყვეტ რეჟიმში, ეს არის უმცირესი ზომის მყარი ნაწილაკები PM10, PM2.5, ეს არის აზოტის ჟანგეულები, გოგირდის დიოქსიდი და მიწისპირავალ ზონი და ნახშირჟანგი, 6 კომპონენტი უწყვეტად ყოველწუთიურად გვაქვს ინფორმაცია და ამ ეს ინფორმაცია ღიად ხელმისაწვდომია ყოველ საათური განახლებით თავსდება AirGo-ზე, სპეციალურ ხარისხის პორტალზე, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ძალიან მარტივად ინდექსებით ნახოს ფერების მიხედვით თუ რა მდგომარეობაა, თავის რეკომენდაციებით და ასე შემდეგ. პრობლემა არის, რაც აღმოსავლეთ ევროპაში
ევროპაში და არა მარტო აღმოსავლეთ ევროპაში, დასავლეთ ევროპაშიც არის იგივეა ჩვენთანაც. ეს არის უმცირეს ზომის მყარი ნაწილაკები. მთავარი გამოწვევა და ეს არის აზოტის ორჟანგი. აზოტის ორჟანგი ეს არის წვის პროდუქტი, ანუ საწვავის წვის შედეგად გამოფრქვეული ნივთიერება და რა თქმა უნდა აი ამ ნივთიერების ამ დამბინძურების მთავარი წყარო არის ავტოტრანსპორტი და განსაკუთრებით ტექნიკურად გაუმართავი ავტოტრანსპორტი, ანუ საწვავის ხარისხს ისეთი დიდი ზეგავლენა არ აქვს აზოტის ორჟანგის ფორმირებაზე, როგორც თქვა გოგირდის დიოქსიდზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ავტოპარკის გაახალგაზრდობა, ტექნიკურად გამართვა და წლის ბოლოს უკვე დასრულდება ეს ტექნოთორიელების პროცესი და ნახოთ რა შედეგი იქნება, რამდენად მოხდება ჰაერის ხარისხზე, რამდენად დიდ ზეგავლენას მოახდენს ეს ატმოსფერული ჰაერის ხარისხზე. მყარი ნაწილაკები ეს არის ძირითადად სამშენებლო სექტორი, წყარო, ეს არის ღია გრუნტი, ანუ გაზონით ან სხვა საშუალებით დაუფარავი მიწა, საიდანაც ამტვრება ძალიან მარტივად ხდება. ეს რა თქმა უნდა ასევე ავტომობილების საბურავების, ხუნდების და გზის საფარის წვეთაც არის გარკვეულწილად მონაწილე ამ პროცესში. ქალაქებია გარდა თბილისის და ბათუმის ეს ორი ქალაქი და ზესტაფონი თუ არ მიშლება იყო თქვა ერთ-ერთი ზიმე მდგომარეობა ამ კუთხით, სად არის ყველაზე თქვა ცუდი სიტუაცია და ყველაზე კარგი ასე ვთქვათ, რომ დავყოთ თუ შეგვიძლია ასე. ხო, როგორ არის იცით, თბილისში რა თქმა უნდა ეს პრობლემა ერთ-ერთი ყველაზე მწვავეა, სხვადასხვა არც ბათუმშია სახარბიელო მდგომარეობა, იქაც იკვეთება პრობლემა, მსგავსი ტიპის აბსოლუტურად. ქუთაისშიც არის ეს მყარი ნაწილაკების პრობლემა განსაკუთრებით. შესაბამისად დინამიკაში რამდენად მზარდია, ვთქვათ, აი უკეთესობა, ანუ შეიძლება ვრცელდება ხოლმე სხვადასხვა მედიებში ინფორმაცია, რომ რამდენჯერ მიაღემატება 7ჯერ, 10ჯერ რაღაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიმართულებით მიდის ხოლმე საუბარი, რამდენად არის ეს რეალობასთან, რამდენად უარესობისკენ მივდივართ თუ უარესობისკენ ნამდვილად არ მივდივართ, ძალიან მცირე დადებითი ტენდენცია არის, თუმცა როგორც აღნიშნე, სწორედ იმისთვის რომ გაუმჯობესდეს ამ კუთხით მიმართულება, მთელი რიგი ღონისძიებები მიმდინარეობს და დაგეგმილია. ეს არის თბილისის ჰაერის ხარისხის პროგრამა პირველ რიგში, რომელიც მართალია თბილისის ქვია, მაგრამ რეალურად მთელ ქვეყანას მოიცავს რიგი საკითხები, იგივე ტექნოთორიელების შემოღება, იგივე საწვავის ხარისხის გაუმჯობესება, უფრო სუფთა ტრანსპორტის წახალისება და ასე შემდეგ. საბედნიეროდ არ გვაქვს ზრდის ტენდენცია, გვაქვს გარკვეულწილად როგორც აღნიშნე მცირე შემცირების ტენდენცია, თუმცა ეს ღონისძიებები კიდევ უფრო უნდა გააქტიურდეს, კიდევ უფრო მეტად უნდა დაიფაროს ღია გრუნტი, კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს ტექნოთორიელებაზე მონიტორინგი, განსაკუთრებით აღსრულება, იმიტომ რომ გვაქვს ინფორმაცია, რომ ავტომობილები გადიან ტექნოთორიელებას და შემდეგ ისევე შეაგრძელებენ ბოლო ასე ვთქვათ, როგორც მანამდე იყო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შემოწმება, გზაზე კონტროლი, გამონაბოლქვის შეიქმნას ქვეყანაში ესეთი პრაქტიკა და ამასთან რა თქმა უნდა ჩვენ ვართ იმ რეგიონში, სადაც ძალიან აქტიურად ვრცელდება ეგრეთ წოდებული აფრიკული მტვერი, ეს არის საჰარის მტვერი, რომელიც 1000 კილომეტრზე გადაადგილდება და ძალიან ხშირად გვაქვს ესე ვთქვათ, აი ამ ტრანსსასაზღვრო დაბინძურების, ანუ საჰარიდან წამოსული მტვრის მასების შემოსვლა საქართველოში, როცა ძალიან მაღალი მაჩვენებლებია მყარი ნაწილაკების, ეს უმთავრესად პირდაპირ კავშირშია ამ ტრანსსასაზღვრო დაბინძურებასთან. ამას ნაკლებად თუ შევებრძოლებით, ჩვენ თავარია აი ადგილობრივად სამშენებლო ახალი რეგულაციები შემოდის, ისიც მერიამ უკვე გადააგზავნა პარლამენტში და უნდა შეიზღუდოს, უბრალოდ უნდა შემოვიდეს ის რეგულაციები, რომელიც აუცილებელია, რომ ეს ამტვერება ესე ვთქვათ მინიმუმამდე დავიდეს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ღონისძიებები ჯამურად ავტოპარკის გაახალგაზრდავების კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, ძალიან დადებითი ტენდენცია გვაქვს გაცილებით უფრო სუფთა ავტომობილების იმპორტის, მაგალითად ჰიბრიდების იმპორტი მკვეთრად გაიზარდა, ძალიან 300% გაიზარდა. ბოლო წლებში საქართველოში ელექტრომობილები უფრო პოპულარული ხდება და დიდი იმედი გვაქვს, რომ ტექნოთორიელებასთან ერთად ავტოპარკის გაახალგაზრდობა და გაჯანსაღებასთან ერთად მივიღებთ დადებითი ტენდენციას. თქვენი მიმართულების ბოლოსაც მინდა რომ ვკითხოთ, თუ გეგმავთ თქვათ იგივე დამატებითი წერტილების, ან რამდენად არის სრულფასოვანი შედეგები რაც გაქვთ და თუ იგეგმება სამალოთ კიდევ ახალი წერტილებში სინჯების აღება. ევროდირექტივის მიხედვით 4 წერტილი, ახლა უკვე 5 გვაქვს, რამდენიმე კვირის წინ გაიხსნა, 1-2 კვირის წინ გაიხსნა დედაქალაქში აღმაშენებლის გამზირზე კიდევ ერთი მეხუთე სადგური სრულად აკმაყოფილებს ევროდირექტივის მოთხოვნებს, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი მონაცემები გქონდეს, ამისთვის უკვე იტალიის მთავრობის მხარდაჭერა გვაქვს და 5 ახალი ავტომატური სადგური შემოვა ქვეყანაში, ალბათ სხვადასხვა ქალაქებში გადანაწილდება და მათ შორის ეს სავარაუდოდ 2020 წლის პირველ ნახევარში უნდა შემოვიდეს, მანამდე ქალაქებს მოიცავს.
სავარაუდოდ ეს იქნება ზესტაფონი, ეს იქნება ქუთაის დაემატება კიდევ ერთი სადგური, ბათუმსაც გვინდა რომ კიდევ ერთი სადგური დავამატოთ უმსხვილეს ქალაქებში, რომ მივიღოთ ინფორმაცია. სავარაუდოდ ძველ რუსთავში გვიყენია ხა ავტომატური სადგური და ახალ რუსთავშიც გვინდა რომ დავამონტაჟოთ და ეს ამაზე კიდე კვლევას ჩატარდება ესე თქო საჯობს. დაწუნებული ვარ ამ თემებზეც აუცილებლად არაერთხელ ვისაუბრებთ კიდევ ერთხელ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა სტუმრობისთვის. ნოე მეგრელიჩი გარემოს დაცვისა და საქმიანობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამართლოს ხელმძღვანელი რეგალია, მოკლედ საბოლოო ჯამში ვერ დავასრულე. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ სტუმრობისთვის და თქვენი დროისთვის. მადლობა დათია შენ მასპინძლობისათვის. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გოლდებოდა, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საჯარო ინფორმაცია ჩვენთან ღია. საქართველოს კანონმდებლობით ყველას აქვს უფლება მოითხოვოს საჯარო ინფორმაცია, თუ ის არ შეიცავს პერსონალურ მონაცემს, სახელმწიფო ან კომერციულ საიდუმლოებას, მისი ფიზიკური ფორმის და შენახვის მდგომარეობის მიუხედავად აირჩიოს საჯარო ინფორმაციის მიღების ფორმა და ასევე გაეცნოს ინფორმაციას დედანში. მიუხედავად კანონმდებლობით გაწერილი ვალდებულებისა, ამ ვალდებულების შესრულების ნაწილში ზოგჯერ მაინც პრობლემები გვაქვს, თუმცა არსებობენ საკმაოდ პოზიტიური შედეგებითაც წარმოდგენილი სახელმწიფო უწყებები. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე და ამისთვის ბექა ბაციკაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. წლების მიხედვით გაუმჯობესებული მონაცემების ფონზე არასამთავრობო სექტორი ლიდერ უწყებებს ერთგვარად ახალისებს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის 2018 წლის ანგარიში წარადგინა და 53 ყველაზე ღია საჯარო დაწესებულება დააჯილდოვა. სიგელები გადაეცათ ყველა იმ უწყებას, რომელმაც 2018 წელს საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის 100%-იანი მაჩვენებელი აჩვენა. როგორია საერთო ტენდენცია? ლევან ავალიშვილთან შევაჯამებთ გასული წლის შედეგებს, რომელიც IDFI-ის პროგრამების დირექტორია. გულშემატკივრის ბატონ ლევან, მადლობა გადაცემის მომზადებისთვის. დასაწყისში ყველაზე ღია, ასე ვთქვათ, საჯარო უწყებებით დავიწყოთ. ეს არის, ასე ვთქვათ, ყოველწლიური ანგარიშები, რომელსაც IDFI აკეთებს და საკმაოდ საინტერესოა ტენდენციის დანახვაც, რომელი უწყებები ხვდებიან ყველაზე საჯარო და ღია. რამდენად არის 100% 100%? მოგესალმებით. ჩვენ ამ კვლევას 2010 წლიდან ყოველწლიურად ვაკეთებთ. ეს 100% გულისხმობს იმას, რომ უწყებამ დაიცვა კანონმდებლობით არსებული ყველა რეგულაცია, ეს არის პირველ რიგში ყველა მოთხოვნაზე პასუხი, სრულყოფილი პასუხი და ვადების დაცვით პასუხი, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობით ინფორმაცია უნდა გაიცეს დაუყოვნებლივ ან არაუმეტეს 10 დღის ან 10 სამუშაო დღეა ყველა უწყებას იმისთვის, რომ ინფორმაცია გასცეს. ხოლო რაც შეეხება ჩვენ მოთხოვნებს, ეს არ არის რაღაც ერთი ან ორი შეკითხვა, რომელიც იგზავნება უწყებაში ან სამინისტროში, ეს არის საკმაოდ მოცულობითი
ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, შეიძლება იყოს 24-25 შეკითხვა, რომელიც რეალურად მოიცავს ძალიან ფართო სპექტრს ინფორმაციისა, რომელიც გააჩნია ამ უწყებას და უკავშირდება პირველ რიგში მის უფლებამოსილების განხორციელებას, სხვადასხვა პროექტებს, რომელსაც ახორციელებს, ადმინისტრაციულ ხარჯებს პირველ რიგში, რომელიც ამ უწყებას აქვს და გაუწევი ამ წლების განმავლობაში. აი ამას ვითხოვთ ძირითადად და ასევე რა თქმა უნდა ვითხოვთ მაღალი საჯარო ინტერესის მქონე ინფორმაციას, რომელიც საზოგადოებას აინტერესებს. 53-ს ვერ ვიტყვით, მაგრამ რომელია გამორჩეული უწყებები, რომლებიც რომელიც პროგრესი აჩვენა წინა წელთან შედარებით. წელს ვინ იყო პირველი მერცხალი ამ ნომინაციაში? შეიძლება გავამიჯნოთ ჩვენ სხვადასხვა ასე თქვათ ნომინაციები გვაქვს ხოლმე, არის უწყებები, რომლებსაც ვაჯილდოვებთ მაღალი ხარისხის დაცვისთვის, ინფორმაციის საჯაროების, ეს შემიძლია დავასახელო რამდენიმე, მაგალითად აი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო იყო ერთადერთი ყველა სამინისტროს შორის, რომელმაც დაიცვა ყველა ეს პროცედურა ინფორმაციის გაცემის, საქსტატი, პერსონალ-მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, სახალხო დამცველი, სახელმწიფო აუდიტის სამსახური და სხვა ბევრი უწყება, ეს არის 53 უწყება, მაგრამ ჩვენ ასევე გამოვყოთ ხოლმე პროგრესის მქონე დაწესებულებებს, ანუ იმათ, ვინც წინა წელთან შედარებით უკეთესი შედეგი ანახეს, ესეთი იყო ამ წელს 2, ეს არის მთავრობის ადმინისტრაცია და ეკონომიკის სამინისტრო. რომელმაც გასულ წელთან შედარებით 53%-ზე აიყვანეს საკუთარი გამჭვირვალობის ხარისხი, თუმცა რა თქმა უნდა 53-100 არ არის და აქედან კარგად ჩანს 2017-ში როგორც უდე შედეგი ჰქონდა. რომელი აუღებელ სიმაგრე სამინისტროებიდან? ასეთი ყავს ტრადიციულად რატომღაც იქცა იუსტიციის სამინისტრო, რომელიც 16 წელს დავასახელეთ როგორც ყველაზე გაუმჭვირვალე უწყება. აქ ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, მხოლოდ იუსტიციის სამინისტროს არ ვასახელებთ, აქ საუბარი არის სისტემაზე და ეს არის ერთადერთი შემთხვევა, რა ვიცი, ამ 2010-დან ვაწარმოებთ 8 წლის განმავლობაში ამ კვლევას, როცა სისტემას ვასახელებთ. და ეს გულისხმობს იმას, რომ არა მხოლოდ იუსტიციის სამინისტრო, არამედ მის დაქვემდებარებაში მყოფი ყველა უწყება არის ფაქტობრივად გაუმჭვირვალე. ისეთ ციფრებით რო ვთქვათ 382 მოთხოვნა გავაგზავნეთ 11 საჯარო დაწესებულებაში, ეს არის იუსტიციის სამინისტროს მისი ყველა სიპი და დაახლოებით 95% შემთხვევაში უპასუხოდ დარჩა ყველა ეს მოთხოვნა, ანუ ფაქტობრივად კანონს არ იცავენ და ინფორმაციას არ გასცემენ. 3.95% იყო მაჩვენებელი ხელმისაწვდომობის იუსტიციის სამინისტროს. თვითონ იუსტიციის 3.95, ანუ ბატონო ემზარკვიციანის არ იყოს, რა გამოითხოვეთ ამისთანა, რომ ვერ ეს ინფორმაცია ვერ მივიღეთ. ეხლა ეს ზუსტად არ მახსოვს, ეს 25 მოთხოვნა იყო გაგზავნილი და ერთზე მივიღეთ პასუხი. ჯამში დაახლოებით 6500 მოთხოვნა იყო გაგზავნილი ამ წლის განმავლობაში და ნამდვილად ვერ გეტყვით ზუსტად რომელი იყო ეს კონკრეტული მოთხოვნა, მაგრამ ფაქტობრივად ჩვეულებრივი მოთხოვნები ყოველ შემთხვევაში. ანუ იცით რა არის, ჩვენ გვაქვს სტანდარტული მოთხოვნები, რომელიც ყველა უწყებას ეკზავნება და ანუ არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს ეკონომიკის სამინისტრო, იქნება ეს იუსტიციის სამინისტრო, თუ იქნება ეს მაგალითად გარემოს დაცვის სამინისტრო, ყველა ამ უწყებას მისდის შინაარსობრივად სტანდარტული მოთხოვნები. ის რაზეც ვთქვათ, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ინფორმაციას აგზავნის, იუსტიციის სამინისტრო იმის ინფორმაციას არ აგზავნის. კი ბატონო, ანუ ეს არ არის საიდუმლო, მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტრო მოგვაწოდა ეს ინფორმაცია, რაც არ მოგვაწოდა იუსტიციის სამინისტრო. ეს შეიძლება იყოს პრემიებთან დაკავშირებით. სასამართლომდე მიდის ეს საქმეები და რა პროცენტი მიდის საქმეების? მესმის რომ 6000 საქმიდან ყველაზე შეიძლება სასამართლოზე არ წახვიდეთ, მაგრამ რაღაცა ნაწილზე დარწმუნებული ვარ, რომ იქნებოდა მცდელობები, რომ ამ ფორმით მაინც მიგიღოთ პასუხები. რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგიულ სამართალ წარმოებას ვაწარმოებთ. ეხლა მაგალითად ჩვენ მოუგეთ საქმე იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთ სიბს, ეს არის ეროვნული არქივი, სადაც კონკრეტულ მოთხოვნასთან დაკავშირებით ვდაობთ, თუმცა იცით როგორ არის ამ სასამართლოს სჭირდება ძალიან დიდი ვადა. პროცესი იწყება, ჩვენ მოგებული გვაქვს იგივე ეკონომიკის სამინისტროსთვის, იგივე ფინანსთა სამინისტროსთვის, მათ შორის იუსტიციის სამინისტროსთვისაც გასულ წლებში ანალოგიური დავები სასამართლოებში. იმ წელს მოვიგებთ, დაახლოებით 2 წელი იწელება ეს დავა, მივიღებთ ინფორმაციას და მომავალ წელს კვლავ ყველაფერი თავიდან ესე ვთქვათ იწყება და სწორედ იქ მივდივართ ამ შემთხვევაში, რომ რაღაც ერთი რომ ნება უნდა იყოს მაღალი თანამდებობის პირის, ამ შემთხვევაში ხელმძღვანელის რომ უწყების ვთქვათ გამჭვირვალობის ხარისხი დაიცვას და უზრუნველყოს ანგარიშვალდებულება საკუთარი უწყების და მეორე მხრივ რაღაც ახალი ინსტიტუციური მექანიზმები გვჭირდება, მაგალითად დაჯარიმების მექანიზმები იმ
პირების, ვინც თქვა თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას და არ გასცემს ამ ინფორმაციას. მე ერთ მაგალითად გეტყვით 2017-ში, როცა არ მოგვაწოდა ანალოგიურად იუსტიციის სამინისტროს 11-ვე უწყებამ ინფორმაცია, ჩვენ მივმართეთ სახალხო დამცველს. სახალხო დამცველმა დაადგინა ჩვენი უფლების დარღვევა და მოითხოვა მისთვის ინფორმაციის მიწოდება. მასაც არ მიაწოდეს ინფორმაცია და აქ უკვე პრობლემასთან გვაქვს იმასთან დაკავშირებით და შესაბამისი თქვათ გაყოფილებების თუ შესაბამისი კადრები არ არიან მოტივირებულები თუ ინფორმირებულები თუ არასაკმარისია კადრები თუ არა კადრები არიან ძალიან კარგი ჩვენ ვიცით რომ ინფორმაცია არის საკითხია ინფორმაცია არის მომზადებული და აქ უბრალოდ არის თქვათ ნების საკითხი და რატომ შეიძლება იყოს პრინციპული პოზიცია ისეთ თემასთან დაკავშირებით რომელიც სხვა სამინისტროებისათვის არ ქმნის პრობლემას ანუ ის პასუხები რაც გაქვთ იგივე სასამართლოს დახმარებით მიღებული თუნდაც 2 წლის დაგვიანებით იძლეოდა თუ არა იმის ფიქრის საშუალებას რომ იმდენად არსებობდა პრობლემები ასეთ თემებზე სამინისტროში რომ აი შეუძლიათ რომ კანონი დაარღვიონ და არ გასცენ ინფორმაცია რომელიც ვალდებულები არიან რომ გასცენ. რა არის ამას წინასწარ რა თქმა უნდა ვერ გავსაზღვრავთ ჩვენ მქონია შემთხვევები როცა იმ უწყებები არ გვაძლევდნენ ინფორმაციას ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვდაობდით და ბოლოს აღმოჩნდა ისე რომ შევიდა აუდიტის სამსახური ამ უწყებაში სწორედ იმ საკითხებში აღმოჩნდა გარკვეული დარღვევები რომელზეც ჩვენ ქონდა ინფორმაცია მოთხოვნილი ეს მერე დადასტურდა კიდევაც აუდიტის სამსახურის მოხსენებით მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ მგონია უბრალოდ ვარაუდობ რომ აქ შინაარსობრივ საკითხზე ნაკლები დატვირთვა არის უფრო რაღაც დამოკიდებულება ხელმძღვანელობის არასამთავრობო სექტორთან. ერთის მხრივ თქვათ გვაქვს კანონი, რომელიც კარგია, რომელიც გამჭვირვალობა უნდა იყოს საჯარო უწყებების და ამ ინფორმაციის. მეორეს მხრივ არის უწყებები, რომელიც ამ კანონს არ იცავს, მაგრამ არ არის მექანიზმი, რომ შემდეგ ეს უწყებები რაღაცნაირად დაისაჯონ იმის გამო. აი სასამართლო, რომელიც ერთსა და იმავე იდეაში პრაქტიკის საქმეს 2 წელი განიხილავს, ხო? შეიძლება რომ ვიღაც უწყებამ არ ვიცი, სახალხო დამცველებად არ იქნება რელევანტური ან აუდიტის სამსახური ვინმე მაიღოს ასე ვთქვათ ფუნქცია თავის თავზე რომ მსგავსი ტიპის დავები მარტივად გადაწყვიტოს აი 10 დღეში კვირაში როგორც ვადებია ვთქვათ გადაცემის ინფორმაციის და დააჯარიმოს და ეს მექანიზმი ჩაირთოს თორე ეს არ არის ეფექტური ხო ეს სასამართლო ასეც ხედავთ აბსოლუტურად გეთანხმებით და აქედან გამომდინარე ჩვენ მქონდა მომზადებული სხვათა შორის იუსტიციის სამინისტროსთან ერთად მოვამზადეთ 2014 წელს კანონ პროექტი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დახმარებით და ჩართულობით ერთად მაშინ ცოტა სხვა სიტუაცია იყო ყველაზე მაღალი ხარისხი იყო ვთქვათ ღიაობის ეს არჩევნების მერე პერიოდი 2013 წელი როცა შეიცვალა ხელისუფლება და იყო ძალიან დიდი ასე ვთქვათ ენთუზიაზმი ყველა მიმართულებით მათ შორის ანგარიშვალდებულების და ღიაობის მიმართულებით მაშინ მომზადდა კანონ პროექტი რომელიც პირდაპირ ქმნიდა ახალ მექანიზმებს აღსრულების ინფორმაციის არგაცემის შემთხვევაში და უნდა შექმნილიყო ინფორმაციის თავისუფლების კომისიონერის ინსტიტუტი, რომელიც სწორედ რაც თქვენ თქვით, დააჩქარებდა ვადებს, იმიტომ რომ ინფორმაცია არის მალფუჭებადი პროდუქტი, არა თქვენ ალბათ ჟურნალისტები ხართ დამეთანხმებით, რომ შეიძლება 1 წლის მერე მიღებული მონაცემი სასამართლოს გზით მას უკვე აღარ ქონდეს საზოგადოებრივი მნიშვნელობა და აღარ გამოიწვიოს ის ეფექტი, რაც მას შეიძლება ქონოდა, როცა მიიღებდით ამას. ამიტომ ვადებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აღსრულებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და სწორედ ინსტიტუტს უნდა ქონოდა ეს საშუალება, რომ თვითონ გამოეთხოვა ჩაძებულიყო ამ საკითხში და დაეჯარიმებინა ეს უწყებები იმ შემთხვევაში, თუ ისინი ასე ვთქვათ არ ღვევდნენ კანონს. მაგრამ ეს კანონპროექტი ასე ვთქვათ თაროზე არის 2014 წლიდან და ეს პროცესი არ დაძრულა მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებას აღებული ქონა ვალდებულებები, რომ ამ კანონს ინიციირებას გავაკეთებდა პარლამენტში. კიდევ ერთხელ 2014 წლიდან არის მომზადებული უზარმაზარი კანონი, რომელიც დევს იუსტიციის სამინისტროში და ჯერ ძვრად ქონია. ბევრი საქმე მოაკლდებოდა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მომდევნო. იუსტიციის სამინისტროსი რა ტენდენცია ჩანს ამ წლების განმავლობაში ზოგადად საჯარო უწყებების მხრიდან? არა მხოლოდ სამინისტროებში თქვენ ძალიან ბევრი უწყებისგან ითხოვთ ინფორმაციას. გაუმჯობესების პარალელურად რაც რიცხვებში შეიძლება გამოიხატოს, თვითონ ინფორმაციის მომზადების ნაწილშიც იყო პერიოდი, როდესაც პრობლემები იყო მისი ხარისხობრივი და შინაარსობრივი თქვათ მომზადებისათვის. რა ტენდენციები იკვეთება, რამდენად არის პროგრესი და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ის რაც კანონით არის თქვათ გათვალისწინებული, სურვილი შემთხვევაში სრულდება ხარისხიანად?
კი, რა თქმა უნდა, ამ ხანგრძლივმა მონიტორინგმა გვანახა მოგწე საშუალება რა ტენდენციები დაგვენახა, მინდა თქვა რომ რაღაც ჯამურად 50000-ზე მეტი მოთხოვნა გაგზავნილი ამ წლების განმავლობაში. ყველაზე ცუდ მდგომარეობა იყო 2010 წელს, ყველაზე დახურული იყო სისტემა საჯაროების კუთხით, 13-ში ყველაზე მაღალი იყო და მე რაღაც სტაბილურად ასე ვთქვათ ინარჩუნებს საკმაოდ კარგ ხარისხს მე ასე ვიტყოდი. გამონაკლისი უწყებები რა თქმა უნდა არის ეს არის მაგალითად იუსტიციის სამინისტროს სისტემა, ფინანსთა სამინისტროს რამდენიმე უწყება, მაგალითად სახელმწიფო ხაზინა, რომელსაც ძალიან დიდი მოცულობის და მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქვს, რატომღაც არის ერთ-ერთი ყველაზე დახურული, ასევე ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო, კიდე სხვა უწყებები, მაგრამ ჯამურად რო ესე შევხედოთ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი დინამიკა არის გამჭვირვალობის მიმართულებით და უმეტესობა ინარჩუნებს, ასე ვთქვათ, სტანდარტებს ადმინისტრაციული გამჭვირვალობის, მე ესე დავარქმევდი, რაც ეხება ინფორმაციას მათი საქმიანობის და მათ მიერ ბიუჯეტის განკარგვის შესახებ. ცოტა პრობლემებია, როცა უკვე ესეთი უფრო რთულ საკითხებზე მიდის მოთხოვნები, მაგალითად ჩვენ ეროვნულ ბანკთან გვაქვს თქვათ კომუნიკაცია აი ვალების განულების საკითხთან დაკავშირებით და აქ ბევრი ესეთი პრობლემური საკითხი აქ არგუმენტი ალბათ იყო მათ შორის კერძო სექტორის ინტერესები, რომელზეც ყოველ შემთხვევაში მედიასთან ასეთ ამას ვაკეთებთ ჩვენ შეუკვლევას, ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა კერძო ინფორმაციას ვერ მოვეთხოვთ, ჩვენ მივეთხოვთ მხოლოდ იმას, რაც მათი საქმიანობის ფარგლებში არის შექმნილი და ეს ვერ იქნება კერძო. რამდენად ფარავს IDFI რეგიონებს და ადგილობრივი თვითმმართველობების მიმართულებით რამდენად არის ინფორმაციის გაცემის ნაწილში თქვენი მხრიდან ან მოთხოვნები, ან მათი მხრიდან თქვა რაიმე ფორმით პროგრესი ან მზაობა იმისთვის, რომ იქაც ისეთივე გამართული იყოს სისტემა, როგორც ვამბობთ, რომ დღეს სტაბილური არის რაღაცნაირად. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას მოვიცავთ, ჩვენ ინფორმაციას ვითხოვთ ყველა თვითმმართველობიდან, ყველა იმ ორგანიზაციიდან, რომელიც მაგალითად ბიუჯეტთან ფინანსდება მათ შორის. რეგიონებში ძალიან კარგი სიტუაცია იმ კუთხით, რომ ყოველთვის შენარჩუნებულია გარკვეულ დონეზე ფინანსური გამჭვირვალობის, ასე ვთქვათ, სტანდარტები, ნუ რამდენიმე უწყება იყო წლების განმავლობაში, ვინც არ გასცემდა ინფორმაციას, ამ წელს ჩვენ მათთან დავიწყეთ, ასე ვთქვათ, სამართლებრივი დავა გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა რთულია ჩვენთვისაც ამდენი დავის წარმოება და როგორც კი დავიწყეთ სამართლებრივი პროცედურა, იმ წამს მივიღეთ ინფორმაცია. ანუ არის ხოლმე ზოგიერთი უწყება, რაღაც ძველი პრაქტიკა, როცა ისინი ელოდებიან წავა თუ არა ინფორმაციის მომთხოვნი სამართლებრივი გზით და თუ დაინახეს რომ ასე ვთქვათ მედია, მერე უკვე გასცემენ. თუ დაინახეს წამსვლელია, მეგონი IDFI მაჩვენა რომ ამ წლების განმავლობაში ამ საქმეს საკმაოდ დეტალურად კვალიფიცირად მიყვება, ფეხდაფეხ და ძალიან საინტერესო ანალიზი გვაქვს ყოველწლიურად და რა თქმა უნდა ყველა ის ინფორმაცია, რომელსაც ორგანიზაცია ამუშავებს, ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა ხოლმე მედიის წარმომადგენლებისათვის და როცა რიცხობთ ამ გვაქვს საქმე, მით უმეტეს ბიზნეს მედიისათვის. მადლობა ლევან ავალიშვილს, IDFI-ის პროგრამების დირექტორი იყო საქმიანი დილის ეთერში სტუმარი და ერთგვარად შევაჯამეთ 2018 წლის საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის მხრივ ტენდენციები, რომელიც ამ ნაწილში არსებობდა. მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ვიზა ლიბერალიზაცია საფრთხე მუქრება ამ გზავნილს მთავრობის მხრიდან ორნაირი აღქმა მოჰყვა. პირველი ის იყო უკიდურესი შეშფოთება და მეორე ეჭვი, რომ ეს მთავრობის მხრიდან დისციპლინის გაუმჯობესებისათვის პრევენციული განცხადება გახდა. იუსტიციის მინისტრი თეატ ლუკიანი ღიად ამბობს, რომ ქართული მხარე ევროკავშირის წარმომადგენლებთან ერთად უვიზო რეჟიმის შენარჩუნებისათვის აქტიურად მუშაობს და საფრთხე რეალურია. ევროპის დღეების აღნიშვნის ფონზე საქმიანი დილის სტუმართან ერთად ვეცდებით გავცეთ კითხვის პასუხი, შეიძლება თუ არა ვიზა ლიბერალიზაციის გარეშე დავრჩეთ და რა უნდა გავაკეთოთ საიმისოდ, რომ თუ კი ასეთი რისკი არსებობს, ის თავიდან ავიცილოთ. ვანო ჩხიკვაძე, ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი გვერდება პირდაპირ ეთერში თამაშობთ. მადლობა გადაცემას შემოგვიძანებისთვის. დასაწყისში განმარტოთ, არის თუ არა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან განცხადება, ამ პრევენციის ხასიათი აქვს თუ არა, იმიტომ რომ ადამიანებს, მოქალაქეებს რაღაცა გაუჩნდეთ განცდა, რომ მათ გამო შეიძლება დავკარგოთ ვიზა ლიბერალიზაცია, თუ ეს საფრთხე არის რეალური.
ყოველ შემთხვევაში თუ ტექნიკური კუთხით შევხედავთ ამ ყველაფერს, ანუ იმ 4 კრიტერიუმი არსებობს, რის დაკმაყოფილების შემთხვევაში შესაძლებელია, რომ უიზონოსლა შეჩერდეს. პირველ კრიტერიუმს უკვე ვაკმაყოფილებთ და ეს პირველი კრიტერიუმი შეეხება თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობის გაზრდას. თუ ავიღებთ თავშესაფრის 2017 და 2018 წლებს, ჩვენ ნახავთ, რომ ზოგიერთ ქვეყნებში ზრდა არის საკმაოდ დიდი, საგრძნობლად დიდი და კრიტერიუმის მიხედვით უნდა იყოს თუ არის 50%-ზე მეტი, ეს ნიშნავს, რომ უკვე შესაძლებელია ტექნიკურად ამოქმედდეს. არის 100 და ზოგადად არის 300-იც მე ვიტყოდი, მაგალითად ყველაზე მოწინავე ამ მხრივ საფრანგეთია, სადაც 2017 წელს 2100-მა საქართველოს მოქალაქე მოითხოვა თავშესაფარი და 2018 წელს ეს ციფრი უკვე ავიდა 7000-ზე. საქართველოსგან მსგავს თქვათ ტენდენციას ელოდა ევროპას დარწმუნებული ვარ და ჩვენთვისაც არ იყო ეს უცხო, იმიტომ რომ სხვა ქვეყნების მაგალითებიც ამას აჩვენებდა, რომ პირველ წლებში მსგავსი პრობლემის წინაშე დგება ევროპას და მათ შორის ის ქვეყანა, ვინც ვიზა ლიბერალიზაციას იღებს. მაგრამ უკვე რამდენიმე წელია, რაც ვიზა ლიბერალიზაცია ძალაში არის, ტენდენცია რას გვიჩვენებს და რამდენად ჩამორჩებით ან ვასწრებთ იმ პრაქტიკას, რომელიც არსებობდა, ან რა მხრივ გვაქვს თქვათ განსაკუთრებით პრობლემები. ეს რჩება ისევ ინფორმაციის ნაწილში, თუ უბრალოდ მოქალაქეებისათვის არაფერს ნიშნავს თქვათ ის ინფორმაცია, რომელიც მათთვის არის და გამიზნულად იღებენ ამ გადაწყვეტილებას. ნუ პირველ რიგში ცხადია, რომ ეს საქართველოს ამ ამბავში გამონაკლისი არ არის, არის სხვა ქვეყნები, ვინც ეს გზა გაიარეს, ან იგივე პრობლემების წინაშე დგანან, მაგალითად დასავლეთ ბალკანის ქვეყნები, შეიძლება თქვა ეს პირველ რიგში ალბანეთი, რომელშიც საკმაოდ სერიოზულად განიხილება იგივე ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხი როგორც ჩვენთან მიმართებაში. რაც შეეხება мотиваციას და იმას თუ რამდენად ასე ვთქვათ ინფორმირებული არის მოსახლეობა, მე ვფიქრობ, რომ ბოლო შემთხვევაში ბოლო კვლევებმა აჩვენა, რომ საკმაოდ ამომწურავად იღებდნენ ინფორმაციას, იმიტომ რომ ძალიან მასიური რამოდენიმე ტალღა იყო ეს ვიზონოსლის საინფორმაციო კამპანიის, მაგრამ მიუხედავად ამისა, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ცხადია, რომ საქართველოს მოქალაქეები ხელმძღვანელობენ არსებული სოციალურ-ეკონომიკური საკუთარი ინტერესები. ცხადია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის მონოპოლარი რაც საერთოა, გარკვეულწილად არ არის აღქმული. ჯარიმებით და ასეთი ტიპის თქვა სანქციებით ძალიან რთულია ამ პროცესის ასე თქვა დარეგულირება. კიდე რა ასე თქვა კრიტერიუმებია, ერთი ვახსენეთ რომ თავშესაფრის მოთხოვნა, შემდეგი რა კრიტერიუმებია, რაც შემდეგ არის საზღვრიდან უკან გამობრუნებულების რაოდენობა, ანუ როცა საქართველოს მოქალაქე ჩადის და არ უშვებენ უბრალოდ შენგენის ზონაში ან ევროკავშირის ზონის ქვეყნებში. მეორე არის რეადმისიის შესახებ შეთანხმება არსებობს და თან კარგად ვასრულებთ ამ შემთხვევაში თუ საქართველოს გარკვეულწილად რაღაც პრობლემები იქნება და არ შეასრულებს ზედმიწევნით ამ შეთანხმებას, ეს შეიძლება გაიყოს მიზეზი და ბოლო მიზეზი გახლავთ თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობაზე თქვით და გახლავთ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით რა რეფორმებიც განხორციელდა თუ რეგრესს განვიცდით ამ გზაზე, ანუ ის კანონები რაც მივიღეთ თუ იმას ხავა უქმებთ ან თავშესაფრის მთხოვნელთა მაძიებელთა რაოდენობის დასაჭერად, ასე ვთქვათ, ამ სტატისტიკის თუნდაც კლებისკენ წასაყვანად, მათ შორის პარლამენტი განიხილავს და მგონი პირველი მოსმენაც იყო კანონპროექტზე, რომელიც ცალკე დასჯად ვთქვათ მუხლად იქნება უკვე კანონში რეგისტრირებული, როდესაც ვთქვათ ტუროპერატორები ან პირობით ტუროპერატორები მოტყუებით გაიყვანენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოქალაქეებს. ეს არის ერთ-ერთი გზა იმისათვის, რომ მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან იყოს პოზიცია ევროკავშირისათვის დანახებული. მაგრამ მეორე მხრივ, რა შეიძლება იყოს მთავრობის მხრიდან გაკეთებული, თქვენ ის ნიშნეთ და ახსენეთ, რომ საინფორმაციო კამპანიებიც იყო ეტაპობრივად და მუდმივად ხდება ინფორმირება მოსახლეობის და ამაზე აქტიურად საუბრობენ მედიის დახმარებითაც შესაბამისი ორგანოების წარმომადგენლები, მაგრამ რა შეიძლება ქონდეს ევროკავშირს, თქვათ, კანონებზე და შესრულების ნაწილზე რეგრესს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, უშუალოდ მოქალაქეების ქვეყნისგან გასვლის და დარჩენის შემთხვევაში რა ბერკეტით შეუძლია დაიჭირონ ეს ადამიანები საქართველოში, რომ ჩვენ დანარჩენი თქვათ მოქალაქეები არ აღმოჩნდეთ ამ შემთხვევაში დაზარალებულები ვიზა ლიბერალიზაციის დროებით შეჩერებით პირველ ეტაპზე. ცოტა ჩემი მოგზაურებული აზრით პირველ რიგში უნდა ვნახოთ, რომ ეს პრობლემა გამომდინარეობს სოციალურ-ეკონომიკური სიტუაციიდან ქვეყნებში. შესაბამისად, მთავარი წყარო ამ საკითხის მოგვარების არის არსებული სოციალურ-ეკონომიკური სიტუაციის გაუმჯობესება. რაც ცხადია, რომ დღეს ყველგან რამოდენიმე დღეში ან რამოდენიმე თვეში ან წელშიც განცდელად შესაძლებელია რომ ეს მოხდეს. მეორე მოკლევად იმ პერსპექტივაში რაც შეიძლება რომ გარკვეულად ეშველოს, ეს არის циркуларული მიგრაციის ხელშეწყობა, არის ხოლმე აქტიურად საუბარი სხვადასხვა ქვეყნებთან შრომითი მიგრანტების, ანუ უკვე ლეგალურად დასაქმების შესაძლებლობასთან დაკავშირებით. კვოტებით ხდება კონკრეტული პროფესიების საქმეები. კონკრეტული პროფესიები, კონკრეტული რაოდენობა საქართველოს მოქალაქეების ეს რაღაცა დიდი და მასშტაბური გადატრიალებას ვერ მოახდენს, მაგრამ რაღაცა
გარკვეულწილად წვეთი იქნება ამ დიდ პრობლემის გადაჭრის მიმართულებით მე ვიტყოდი. დანარჩენ რაც შეეხება ასევე ჩვენ უნდა გავთვალისწინოთ ისიც, რომ უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება თავის დროზეც და ეხლაც გარდა იმისა, რომ არის ტექნიკური ნაწილი, ასევე არის პოლიტიკური ნაწილიც. ხო, ანუ ეს მინდოდა მეგრე მარტო ეს ტექნიკურად უყურებს ეროვნული რომ ვიღაცამ 100%-ით ზაა და მოდი ჩაუკეტოთ თვითის. არა, ну ცხადია რომ ეს არის ასევე პოლიტიკური განზომილება აქვს ამ ყველაფერს ამ გადაწყვეტილებას და დარწმუნებული ვარ რომ ამ მიმართულებით იქნება მსჯელობა, ეს არ იქნება მარტო ტექნიკური მონაცემები, იქიდან გამომდინარე რომ თუ იმეს გაიხარდება ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში ალბათ ეს არის ანტიევროპული ძალები და შეიძლება მოსკოვში შამპანურიც კი გახსნან, ასე რომ აი ეს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა დასაფიქრებელია. დასაფიქრებელია ისიც, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები მოდის და გარკვეულწილად ამ მესიჯით შეიძლება პროევროპულად განწყობილ პოლიტიკურ ძალებს ზემოხდეს დარტყმა, ასე რომ მე ვფიქრობ ამასთან დაკავშირებითაც იფიქრებს. ანუ ეს არ არის მარტო ტექნიკური გადაწყვეტილება, ეს არის ამას გააჩნია ასევე პოლიტიკური გადაწყვეტილება. ყველაზე ცუდ სცენარზე რომ ვიფიქროთ, რა ვთქვათ, ტექნიკური პროცესები აქვს გასავლელი ქვეყანას, 18 თვიანი შეჩერება, შემდეგ რაღაც გადახედვა ამ საკითხის, როგორ გავივლით ამ პროცესს, თუ კი ერთ დღეს წესრიგში მსგავსი თემა დადგა, თან მაისში ხარჩევნები იქნება ევროკავშირში, როდესაც ეს თემა არის იქ აქტუალური და მათ შორის იქ ცდილობენ ისეთი პოლიტიკური ძალები ამ თემის გააქტიურებას თავიანთ. ცოტა დეტალურად თუ გაინტერესებს, შემიძლია გითხრათ, რომ პირველი რაც არის ის, რომ ქვეყანა სადაც ყველაზე დიდი პრობლემა არის, მიმართავს ევროკომისიას, იმ პრობლემების აღნუსხვით, აღწერით, რაც მას გააჩნია ამ კონკრეტულ ქვეყანასთან მიმართებაში, ანუ საქართველოსთან მიმართებაში, ასევე აღნიშნავს ნაბიჯები გადადგა მან, იმისთვის რომ მოგვარებული იყო ეს პრობლემა და ევროკომისიას მიმართავს თხოვნით, რომ განიხილოს საქართველოსთან ამ შემთხვევაში შეჩერების მექანიზმის საკითხი. ევროკომისია სწავლობს საკითხს, თუ აღმოჩნდება, რომ ყველა რესურსი ამოწურულია და უკანასკნელი გზა არის შეჩერება, უვიზო მიმოსვლის, ამაზე გასცემს რეკომენდაციას, ამას მერე კენჭისყრიან მინისტრები. დღეს რომელი ქვეყანასთან გვაქვს ასეთი მდგომარეობა? გერმანიას, დღეს არც ერთ ქვეყანას იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს აქტიური თანამშრომლობა და კომუნიკაცია ამ მხრივ, სხვა რომელიმე ქვეყნის თქვა. ეს გარდა მესიჯებისა, რაც ჩვენ გვესმის, რაც რეალურია, ეს არ არის რაღაცა ფიქცია, ოფიციალურად არც ერთ ქვეყანას ეს საკითხი ევროკომისიის ქვეყანა შეუძლია დააყენოს საკითხი, ანუ ეს არ არის რომ 5 ან 6 ერთად. ერთად შეუძლია რომ დააყენოს საკითხი და უკვე თუ დადებითი იქნა რეკომენდაცია ევროკომისიის მხრიდან, მე უკვე კენჭისყრაზე გადის ეს საკითხი და თუ კენჭისყრაზე მხარი დაუჭირეს, მაშინ შეჩერდება გარკვეული პერიოდი. შეგვიძლია თუ არა, თქვათ ალბანეთთან დაკავშირებით რა სიტუაცია მე მეკითხებით, რომ შეიძლება თქვათ ავიღოთ რაღაც მაგალითად და შეიძლება ამით შეიძლება შეიძლება თუ ამით განსაზღვროთ რა შეიძლება დაემუქროს საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციასთან ალბანეთთან მიმართებაში რა ხდება. უფრო მძაფრად დგას ხო მე მგონი საკითხი. ის რა არის ალბანეთთან შემთხვევაში ეს პრობლემა დაიწყო ბევრად უფრო ადრე, იმიტომ რომ მათ უვიზო მიმოსვლა ჩვენზე უფრო ადრე აქვს მიღებული. შესაბამისად ეს პრობლემა მუდამ დგას. ყოველ შემთხვევაში მათთან საერთოდ არავისთან მიმართებაში უვიზო მიმოსვლის შეჩერების საკითხი არ ამოქმედებულა ეს განცხადებები, მესიჯები ხშირია. ნუ ცხადია ეს დამშვიდობის საშუალებას არ გვაძლევს და არ უნდა მოგცეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბანეთი ამ კუთხით რაიმე ისეთი ქმედითი ნაბიჯები გადადგა მეთქი რო თქვა და გამიჭირდება, ასე რომ ის პრობლემა რაც არსებობდა ისევ დარჩენილია. ძირითადად იქ უფრო მეტად ორგანიზებულ დანაშაულთა ჯგუფებზე არის საუბარი. იმედად ჩვენ მოვახერხებთ, რომ უკეთესი სტატისტიკა ვაჩვენოთ 2019 წლის განმავლობაში, რამდენად საიმედო შეიძლება იყოს ახლა ეს ოპტიმიზმი არ ვიცი, მაგრამ ფაქტი არის, რომ ცდილობა აუცილებელია და განცხადებები, რომელიც მთავრობის მხრიდან ისმის, არ არის მხოლოდ იმისათვის, რომ რაღაცა ფორმით სტატისტიკა გაუმჯობესდეს, ეს არის რეალური საფრთხე, როდესაც ჩვენ შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციის ის სიკეთეები, რომელიც რამდენიმე წელია, რაც მივიღეთ, დავკარგოთ დროებით შეჩერებით ან საბოლოო გაუქმებით. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ანუ ჭრიყვაძეს ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა გადავხედოთ გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს, როგორი ამინდი გოლდება მომდევნო 3 დღის განმავლობაში და რეკლამის შემდეგ უკვე ნაგებრუნდებით HR ჰაბთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. შაბათის ტრადიციით უკვე ეთერის დასრულებამდე HR Hub-ი გვერდება ძალიან საინტერესო თემები და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლებისთვის მნიშვნელოვანი სიახლეებით ანა მოგესალმებით. დღეს რა თემებზე გავახუროთ ყურადღებას? დილამშვიდობისა, ანა. HR Hub-ის რუბრიკაში დღეს კვების ინდუსტრიის მოთხოვნად პროფესიებზე Food Management Group-ის დამფუძნებელთან ერთად ვისაუბრებთ. ასევე ვკითხავთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია თანამშრომლობის კვება და როგორ უნდა მოაწესრიგონ ეს საკითხი კომპანიებმა. რუბრიკის მეორე ნაწილში კი ინოვაციური კომპანიის Evolution Gaming-ის შესახებ მოგიყვებით. Food Management Group-ი 2012 წლიდან არის ბაზარზე და მომხმარებელს თავაზობს catering-ს, კაფეტერიის მენეჯმენტს, თანამშრომლობის ლანჩის უზრუნველყოფასა და ფუშეტის ორგანიზებას. უფრო დეტალურად ამ და სხვა საინტერესო თემებზე ანა გზირიშვილი ჩაგვერთვება Food Management Group-ის ოფისიდან ტატო ზარანდიასთან ერთად. გამარჯობა ანა. ანა დილამშვიდობის და დიახ მე ახლა ვიმყოფები გამარჯობა. დიახ მე ახლა ვიმყოფები Food Management ჯგუფის ერთ-ერთ სამზარეულოში და მის დამფუძნებელთან ტატოსთან ერთად შევეცდები ჩვენს მაყურებელს სამომწურავი ინფორმაცია მივაწოდო კვების ინდუსტრიის სფეროში ყველაზე აქტუალური ვაკანსიებისა და პროფესიების შესახებ და თუ რა გამოწვევებია ამ სფეროში. დილამშვიდობისა ტატო. მოგესალმები. თავდაპირველად მინდა გკითხო კომპანიის საქმიანობის შესახებ რომ გითხრათ. მშვიდობის მოგესალმებით. კომპანია უკვე მრავალი წელიწადია მოღვაწეობს კვების ინდუსტრიაში, ამ სფეროში ძირითადად დაკავებულები ვართ კორპორატიული კვების უზრუნველყოფით, ანუ სხვადასხვა მიმართულებით სამუშაო სივრცეში. გვაქვს შემთხვევები, როდესაც უშუალოდ კომპანიების კაფეტერიებს ვმართავთ, არის შემთხვევები, როდესაც ვაწვევთ ლანჩით, ან რეალურ რეჟიმში საკვები მიგვაქვს და ვემსახურებით ადგილზე ამა თუ იმ მიმართულებით და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი ზრდა და დინამიკა შეიმჩნევა ამ მიმართულებით, როდესაც კომპანიები ზრუნავენ საკუთარ თანამშრომლებზე, მათ განვითარებაზე და მათ ჯანსაღყვებაზე, რაც თავარია და ჩვენ მაქსიმალურად ხელს ვსწრებთ მათ ამ ყველაფერში ვეხმარებით და თანამშრომლობთ ერთობლივად და დღესაც ანუ ვიმყოფებით ერთ-ერთ ესეთ სამზარეულოში, რომელიც არის ფესმიერ ორგანიზაცია. აი თქვენ ახსენეთ კორპორატიული კვება, ხო? მაგალითად საზღვარგარეთ ძალიან ბევრ კომპანიაში თვითონ კომპანია აფინანსებს თანამშრომლობის კვებას. რა ვითარება ამ კუთხით საქართველოში და აი რამდენად ხშირად მოგმართავენ კომპანიები თხოვნით, რომ მათ თანამშრომლობის კვებაზე იზრუნოთ სწორედ თქვენ? როგორც მოგახსენეთ, ანუ 2012 წლიდან ამ მიმართულებით ვმუშაობთ. რამდენად გაიზარდა? დინამიკა არის საკმაოდ მზარდი, ანუ კომპანიებმა დაიწყეს თანამშრომლობაზე ზრუნვა, ისინი სრულად უზრუნველყოფენ მათ კვებას და თუ კი პროცენტულად შემიძლია თქვა იყო 5-6% 2012 წელს უკვე 10%-ის ფარგლებში არის და მუდმივად მზარდი არის და გარდა იმისა, რომ ზრუნავენ და თუ კი ამას ვერ ახერხებენ, ხშირ შემთხვევაში აწყობენ სივრცეებს, სადაც შესაძლებელია ჯანსაღი საკვები მიიღოს თანამშრომელმა, ეს საბჭოთა პერიოდიდან გამომდინარე მოშლილი იყო სრულად საქართველოში და ამ ეტაპზე უკვე იწყებს აქტიურად განვითარებას და შესაბამისად პროფესიონალების დეფიციტი რა აი ზუსტად ეგ მინდა და ეს შეკითხვა მინდა და დამესვა, რამდენად არის მოთხოვნა და რომელ პროფესიებზე არის უფრო მეტი მოთხოვნა აი კვების ინდუსტრიაში, იმიტომ რომ სულ ახალი ობიექტები იხსნება და უფრო აქტუალური გახდა მე მგონი ეს სფერო. აქ ორი ფაქტორი შეგვიძლია გამოვყოთ. ერთი რეალურად პროფესიონალების მიგრაცია, იმიტომ ევროპის მიმართულებით საკმაოდ დიდი გადინება არის პროფესიონალების ერთი და მეორისთვის საქართველოში ტურიზმის განვითარებასთან ერთად გაიზარდა მნიშვნელოვნად მოთხოვნა ამ მიმართულების პროფესიონალებზე. ძირითადად უფრო რა მიმართულებით? უფრო ვიწრო პროფესიული თვალსაზრისით, მზარეულები, კონდიტერი, მწყობელი, მომსახურე პერსონალი, მიმტანები და ამ მიმართულებით ჩვენ პოლიტიკა გვაქვს შემუშავებული, ვიწყებთ თანამშრომლობას აბსოლუტურად გამოუცდელი ახალბედა თანამშრომლებით და ჩვენ თავად ვძდით მათ
და ვითარდებიან ისინი კომპანიასთან ერთად. დიდი მადლობა ტატოს აუცილებლად დაუბრუნდებით ჩართვის ბოლოს, მანამდე კი მინდა გაგაცნოთ ალექსანდრე ჭოხონელიძე, რომელსაც 15 წლიანი გამოცდილება აქვს აღნიშნულ სფეროში. მოგესალმებით ალექსანდრე, აქვე სანამ უშუალოდ შეკითხვით გადავალ თუ რატომ გადაწყვიტა რომ გავხდარიყო მზარეული, ალექსანდრე სპეციალურად HR Hub-ის რუბრიკისთვის მოგვიმზადებს კერძს და რას მოგვიმზადებს რომ გითხრათ? რა თქმა უნდა, მოგიმზადებთ თქვენ ავოკადოთი და ზღვის პროდუქტებით სალატს და მოგიმზადებთ ორაგულის სტეიქს, სათაცურით და ხიზილალის სოუსს. და ჩვენი მაყურებელი აუცილებლად ნახავს ამის შედეგს ჩართვის ბოლოს. ალექსანდრე, თქვენ პროფესიით იყავით ხართ უბრალოდ არქიტექტორი. რატომ გადაწყვიტეთ სრულიად რადიკალურ სფეროში მოგეცინდათ თავი? როდესაც სტუდენტობის პერიოდში ვცდილობდი მენახა მეორე ასე რომ ვთქვათ სამსახურივით, ჩავერთე ამ სფეროში. მივხვდი რომ იყო ეს ჩემი მოწოდება და გავაგზავნე ბოლომდე და ძალიან დიდი შრომა დამჭირდა ამისთვის რომ აქამდე მოსულიყავი. და საიდან დაიწყეთ თქვენი პირველი ნაბიჯები რომ გვითხრათ? ვიყავი დავხმარე ზარეულის როგორც ყველა ვიწყებთ და ვაკეთებდით, შრომობდით ძალიან ბევრს და ზღალობდით ასე რომ ვთქვა. რატომ არის თქვენი პროფესია საინტერესო? ჩვენი პროფესია პირველ რიგში იმიტომაა საინტერესო, სულ სიახლეს ძიებაში ვართ, სულ ვეძებთ რაღაც ახალს. მეორე დამოკიდებულია რომ ჩვენი მომხმარებელი იყოს ძალიან კმაყოფილი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი შრომით, გვინდა რომ ადამიანები იყვნენ სულ გახარებულები და კმაყოფილები და შევქმნათ ისეთი პროდუქცია, რომელიც იქნება მისაღები, ჯანსაღი და ადამიანებისთვის ძალიან საინტერესო ასე. და გემრიელი პროფესია ასე. ან ჩვენ ალექსანდრეს თავისუფლად დაუბრუნდებით და ნახავთ როგორ მოგვიმზადებს ის კერძს, მანამდე კი მინდა გავესაუბრო ქალბატონ ვალის, რომელიც გახლავთ სურსათის უმნებლობის სპეციალისტი. მოგეხსენებათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სურსათის უმნებლობის სტანდარტები იყოს ყველა კომპანიაში დაცული, მით უმეტეს კვების ინდუსტრიაში. ქალბატონ ვალი, მოგესალმებით, რომ გითხრათ ძირითადად რა უნდა იყოს დაცული, აი რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს კვების ინდუსტრიაში მომუშავე კომპანია? ძირითადად სურსათის უმნებლობის სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს, უნდა იყოს აუცილებლად სისუფთავე. ყველა ოპერაციების ჩატარების შემდეგ ყველა მაგიდები და დანადგარები უნდა მუშავდებოდეს შესაბამისი ხსნარით. მაგიდები, დანები უნდა სტერილიზაცია უნდა კეთდებოდეს. და რა ვიცი, ხა ჩვენ ვატრენინგებთ, მუშაობთ, უნდა დავნერგოთ ISO 22000, მუშაობთ ამ თემაზე და ნელ-ნელა მიდის ჩვენი საქმეები წინ, რომ ვატრენინგებთ ჩვენ თანამშრომლებს. როგორც ის მნიშვნელოვნად გაიზარდა შემოწმებები და კონტროლი. თუ ყავს რეალურად ქვეყანაში ამ მიმართულებით სპეციალისტი? ცოტა არის სპეციალისტი. ძალიან ცოტაა სპეციალისტი, რომელიც აი ესე აკონტროლებდეს ჩვენს სამზარეულოს. მაგალითად, ვისაც სურს რომ ისწავლოს ეს დაეუფლოს ამ მიმართულებას, სად შეიძლება რომ ისწავლოს? არის ესეთი ორგანიზაციები, მაგალითად ევროსტანდარტის, სადაც ჩვენ ვიწყებთ მუშაობას ევროსტანდარტზე, იქ ატრენინგებენ, ტარდება ტრენინგები. არის რაღაც 6 დღიანი, 3 თვიანი, 2 თვიანი ტრენინგები არის და გამოდიან სპეციალისტები. უბრალოდ ხდება ისე, რომ თვითონ წარმოება არ ითხოვს. არ ითხოვს, იმიტომ რომ ურჩევნიათ სხვანაირად იმუშაონ, ვიდრე აი ჩვენთან მაგალითად მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი რამ არის სტანდარტებში ზის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აუცილებელია. დიდი მადლობა, ქალბატონ ვალი, ახლა მე მინდა გადავინაცვლო დათოსთან, რომელიც გახლავთ სტუდენტი იურიდიული ფაკულტეტის მესამე კურსზე სწავლობს და მუშაობს food management ჯგუფში. დათო, დილა მშვიდობის და მაინტერესებს რატომ გადაწყვიტე ამ სფეროში გემუშავა? რავი, თავიდან ალბათ ერთადი მიზეზი იყო, რომ მიჩეული ვარ შრომას, დამოუკიდებელ ცხოვრებას და რომ დამაინტერესა ამ სფერომ ასევე. თუ აპირებ, მაგალითად, აი შენ ხარ იურიდიულზე სწავლობ, ხო? თუ აპირებ, რომ თქვა შენი მეორე პროფესია იყოს, ან პირველად ის გახდეს, თუ აპირებ, რომ ამ სფეროში უფრო მოსინჯო ძალები კიდევ უფრო და წახიდე წინ და იმუშაო, გახდე ამ დაეუფლო ასე რომ თქვა, თუნდაც მზარეულის იმდენად საინტერესო პროფესია და სახალისო პროფესია, რომ ხანდახან მართლა ვფიქრობ ხოლმე და ჯერ არ ჩამოყალიბებული ვარ ზუსტად.
ანუ აპირებ შეიძლება გახსნა, ხო? კი ბატონო. ახლა მინდა ისევ გადავინაცვლოთ ტატოსთან. ტატო როგორც აღნიშნეთ, ძალიან მოთხოვნადი არის ამ სფეროში სხვადასხვა პოზიციებზე მომუშავე კანდიდატები. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ვაკანსია გაქვთ თქვენ. ძირითადად რა მიმართულებით ეძებთ კანდიდატებს, რომ გითხრათ? ნამდვილად ესე არის, აი და თუ ძალიან კარგი მაგალითია ამის, ჩვენ მუდმივად გვაქვს ვაკანსიები, იქიდან გამომდინარე, რომ ვითარდება კომპანია და რეალურად ამ ეტაპისთვის გვაქვს ვაკანსია როგორც არეულის, მცხოვრების, კონდიტერის, ასევე მენეჯერულ პოზიციებზე შესყიდვების მენეჯერის, თვითონ კონკრეტულად კაფეტერიებისა და სამზარეულოების მენეჯერებისათვის, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ როგორც გითხარით, ამ პოლიტიკა გვაქვს ისეთი, რომ ანუ გვაქვს ანაზღაურება და სტაჟირება დამწყები მოდომებული ახალგაზრდებისთვის, მუდმივად არის მსგავსი ტიპის ვაკანსიები განთავსებული ჩვენ საიტზე და ვცდილობთ ხელი შეუწყოთ მათ რეალურად მიიღონ ანაზღაურება, შეისწავლონ პროფესია და გაიზარდონ ჩვენთან ერთად რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა, ვინც მუშაობს სრულად სხვა სფეროში, თუმცა ყოველთვის აინტერესებდა ეს მიმართულება, ანუ თქვენ მათ აძლევთ შესაძლებლობას, რომ საერთოდ ნულიდან დაიწყონ და შეასწავლით, ხო? რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ანუ ეს არის პროფესია, რომელსაც შეიძლება დაეუფლო ნებისმიერ დროს, შესაბამის გარემოში მოხვედრის შემთხვევაში, ამიტომ ჩვენ მათ შესაძლებლობას ვაძლევთ არა მხოლოდ ვასწავლოთ, არამედ მიიღონ მათ შორის ანაზღაურება იმისათვის, რომ საწყის ეტაპზე სანამ დაეუფლებიან გარკვეულ უნარჩვევებს, მათ მოტივაცია არ დაკარგონ. ამიტომ ღიაა ჩვენი კარები, ყველა მონდომებული, მოტივირებული არა მარტო ახალგაზრდასთვის, ნებისმიერი ადამიანისათვის, რომელიც ფიქრობს დაუკავშიროს მისი მომავალი ამ პროფესიას, ამ სფეროს, ამ საქმიანობას და გაახაროს ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ რეალურად ემსახურებით საქმეს, სადაც ერთმნიშვნელოვნად ორიენტირი არის ადამიანის ბედნიერება, სიამოვნება და კმაყოფილება. და აქვე შემიძლია კითხო პროფესიული განათლების კუთხით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ პროფესიული განათლება ამ მიმართულებით? ორად იყოფა რეალურად ეს პროფესია, ერთი არის პრაქტიკული უნარჩვევები, რომლებსაც შეიძლება აქ ადგილზე დაეუფლონ, თუმცა გარდა ამისა მნიშვნელოვანია თეორიული საფუძვლების ცოდნა, ქალბატონმა ლალიმაც ისაუბრა, რომ ანუ სტანდარტები მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს საკმაოდ კარგად არის განვითარებული ეს ინდუსტრია, ანუ პროფესიული სასწავლებლები და ხშირ შემთხვევაში ჩვენ თავად ვეხმარებით ჩვენივე თანამშრომლებს ამ მიმართულებით გაიზარდონ, ვაფინანსებთ მათ სწავლას, განათლებას და ხელს უწყობთ ჩამოყალიბდნენ რეალურად კარგ პროფესიონალებად და განვითარდეთ. მოკლედ მთავარია ჰქონდეთ სურვილი და თქვენ ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, რომ ეს ადამიანები დაეუფლონ ამ პროფესიას. აუცილებლად მთავარია ჰქონდეთ სურვილი, მონდომება. ანა დარწმუნებული ვარ, ძალიან გემრიელ კერძს ამზადებს food management გრუპის მზარეული სპეციალურად ახლა გადავინაცვლებთ. კი, ანა, ახლა გადავინაცვლებთ სწორედ რა მოგვიმზადა ალექსანდრემ. კიდევ ერთხელ რომ გითხრათ რა მოგვიმზადეთ დღეს? მოგიმზადეთ ორაგულის სტეიკი, სატაცურით და ხიზილალის соусით, მოგიმზადეთ ასევე ზღვის პროდუქტების სალათა, ავოკადოთ და მიკრობალახით, რომელიც არის პირველ რიგში ჯანსაღი და ძალიან გემრიელია, შეგიძლიათ მიირთად, გასინჯოთ. ანა ძალიან კარგად გამოიყურება, მე უგემრიელესია მოუწევად ველი მის დაგემოვნებას. ვიმედოვნებთ, რომ დავაგემოვნებთ თავისუფლებას. ნამდვილად როგორც კი, თუ გამომატანენ აუცილებლად დამოგიგებთ და გაგასინჯებთ. მადლობა. როგორც უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ მადლობა ანა, როგორც უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ ვიმყოფებოდით food management ჯგუფში, როგორც სტატომ აღნიშნა, მათ აქვს ძალიან ბევრი ვაკანსია და ეს ვაკანსიები შეგიძლიათ იხილოთ FM group.gz-ზე. დიდი მადლობა და ნაყოფიერ და წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებ. მადლობა ანა. HR Hub-ის რუბრიკის მეორე ნაწილი კი დაეთმობა კომპანია Evolution Gaming-ს, რომლის შესახებაც შესაძლოა ბევრმა არ იცის, მაგრამ ეს შვედური კომპანია საქართველოს ბაზარზე 2017 წლიდან წარმატებით ოპერირებს. ამ ეტაპზე კომპანიაში 1500 ადამიანია დასაქმებული. როგორ ახერხებს Evolution Gaming-ი პოზიციონირებას, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე და რა შესაძლებლობებს თავაზობს სამსახურის მაძიებელ სტუდენტებს. ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახავთ. Evolution Gaming-ი შვედური კომპანიაა, რომელიც B2B კლიენტებს ლაივ გადაწყვეტილებებს და პროდუქტებს თავაზობს. კომპანია სამორინეს მოთხოვნის საფუძველზე სტუდიებს აშენებს და კლიენტებს ლაივ სტრიმით სხვადასხვა სახეობის თამაშებს თავაზობს. Evolution Gaming-ი უკვე 1 წელია ქართულ ბაზარზეა და ძალიან აქტიურად სწორედ დასაქმების მიმართულებით მუშაობს.
Evolution Gaming came to Georgia about a year ago, so we established ourselves a year ago. We are globally a company of over 6,500 employees. We're actually here in Georgia now already over 1,500 employees, so we're really happy for that, and we're just growing, so it's just getting started. And actually in the next couple of years, we actually expect to be one of the largest employers here in Georgia, so we're really excited for that. And also I would say like one of the main purposes what we work on every day is really trying to create a good place to work. We want to become actually the best place. ჩვენ მომსახურების ძირითადი პრინციპი არის ვაწყობთ სტუდიებს, ვამზადებთ კადრს იმისთვის რომ წარადგინონ თამაში, ასე ვთქვათ, რომელიც მიმდინარეობს ელექტრონულად, ონლაინ. ადამიანი რომელიც დასაქმებულია აქ იგრძნობს რომ ის მნიშვნელოვანია და მათ აქვს საკუთარი შესაძლებლობების რეალიზების საშუალება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ რომ ადგილობრივი ველფერი შევმატოთ ჩვენ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც აქ არის და ასე ვთქვათ, ჩვენ შენობაში არსებულ სტუდიებს და სართულებს ვარქმევთ საქართველოს ქალაქებს და ახლო მომავალში ვაპირებთ სოხუმის სტუდიის გახსნას. ამ ეტაპზე კომპანიაში 1500 ადამიანია დასაქმებული, დაცულია გინდერიც. დასაქმებულებს შორის კი რაც მთავარია მრავლად არიან სტუდენტები. კომპანიის მოთხოვნა მხოლოდ ინგლისური ენის ცოდნაა. დანარჩენი კომპეტენციისთვის კი ტრენინგებს Evolution Gaming-ის ტრენერები ჩაგიტარებენ, რომლებიც კომპანიაში დასაქმების მსურველებს თამაშის წარმართვის სპეციფიკასთან ერთად თავიანთ გამოცდილებასაც უზიარებენ. ჩვენი მთავარი უპირატესობა არის ის, რომ სტუდენტებს ვთავაზობთ დასაქმების შესაძლებლობას ყოველგვარი გამოცდილების გარეშე. მათ შეუძლიათ ჩვენთან სწავლა შეუთავსონ სამუშაო გრაფიკს, ჰქონდეთ კონკურენტული ხელფასი, იმუშაონ საერთაშორისო გუნდში და აქვთ კარიერული წინსვლის შესაძლებლობა. ასევე ვზრუნავთ მათ განვითარებაზე, მათთვის საჭირო უნარჩვევებში გადამზადებას ჩვენი აკადემია უზრუნველყოფს. იმ ფონზე, როცა ბევრჯერ გაისმის შეკითხვა, სად შეიძლება ადამიანმა, რომელსაც გამოცდილება არ აქვს, დაიწყოს მუშაობა, ვფიქრობ, დასაქმების ბაზარზე ძალიან კარგი ნიშა გვიჭირავს და ყველას, მათ შორის ან განსაკუთრებით სტუდენტებს, ვთავაზობთ შესაძლებლობას, რომ პირველი კარიერული ნაბიჯი სწორედ ჩვენს ორგანიზაციაში გადადგნენ. კომფორტული გარემო, მოქნილი გრაფიკი და კარიერული განვითარების პერსპექტივა. ეს ის მთავარი უპირატესობებია, რომელზეც შვედური კომპანია თავის თანამშრომლებს თავაზობს. სამომავლო გეგმებიც ვრცელია, რომელიც რა თქმა უნდა ზრდას და განვითარებას გულისხმობს. ამ პროცესში კი მნიშვნელოვანი ადგილი კომპანიის თანამშრომლებს უჭირავთ. ერთ წელიწადში 1500 დასაქმებული. ეს მხოლოდ დასაწყისია, ასე ამბობენ კომპანიაში. მათი თქმით, უახლოეს წლებში Evolution Gaming-ში სამუშაო ადგილების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება. მადლობა ანუკას საინტერესო სიუჟეტისთვის. გამშვიდობებით HR Hub-ის შემდეგ რუბრიკამდე. წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. მადლობა ანა შენ საინტერესო მიმოხილვისათვის. ანასთან ერთად მადლობა HR Hub-ს ნამდვილად საინტერესო თემებისათვის ყოველ ორ შაბათს თითქმის დაარწმუნებული რომ ჩვენი მაყურებელიც მნიშვნელოვან სიახლეებს იგებს საქმიანი დილის ეთერებიდან. ჩვენ კი ამით ვასრულებთ დღევანდელ დღის დილის ეთერს. წინ გელოდება დღის განმავლობაში ბექაპაციკაცის საქმის კურსის ეთერები. ხვალ დილს 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ.